მადლობა პირველში სტუმრობისთვის და უკვე დავიწყოთ საუბარი თემაზე. ირანი, ამერიკა, ისრაელი, დროებითი ზავი. Აი ეს თემა გვინდა მთლიანად რომ გავშალოთ. რამდენად მიიჩნევ რომ ეს ზავი დროებითია, განგრძობადია თუ არა ეს ომი, რა მოცემულობა როგორ შეაფასებს ზოგადად მსოფლიო პოლიტიკის ჭრილიდან განცხადებები იქნება თუ რაც იქნება, იქიდან გამომდინარე როგორ შეაფასებ ეს დროებითი ზავია. თუ მართლაც ისე ხდება, როგორც ტრამპი აცხადებს, რომ ჰორმუზის სრუტე აწიყოლც გახსნილი იქნება და ასე შემდეგ და მივახციეთ და მსოფლიო მიღწევა ეს ჩვენია, ესეთი აღნიშვნა ქონდა ტრამპს და მაინტერესებს ამ თემაზე შენ როგორ შეფასებას გააკეთებ. საერთოდ მე უპირველეს ყოვლისა ესეთ რაღაცას ვიტყვი თეკლა, რომ დაახლოებით ბოლო 7 წლის განმავლობაში ვიკვლევ ამ კონფლიქტს და თლად ესე მარტივადაც არ არის საქმე როგორც უყურებს ამას ასე ვთქვათ სხვადასხვა საზოგადოება ეს ომი აუცილებლად იქნებოდა და თუ რატომ იქნებოდა ჩვენ ამაზე გვაქვს ნასაუბრები წინა ეთერებში ის უფრო თეოლოგიური განხილვა იყო და შენს მსმენელს მაყურებელს შეუძლია რომ YouTube-ის არხზე ასე ვთქვათ მოусმინონ და ნახონ ამ ყველაფერს. ამერიკის შეერთებული შტატების ამჟამინდელი პრეზიდენტი და ზოგადად მე დავითანხმები ტაკერ კარლსონს, რომელმაც გასულ დღეებშიც აღნიშნა, გადასარევად შეაჯამა და შეაფასა სიტუაცია და ბრძანა, ხო? მისი ერთ-ერთი ჩართვა იყო სხვათა შორის მე ყველას გირჩევთ რომ თქვენს ნახოთ. 1960 წლების მერე უკვე 63-64 წლების შემდგომ შეერთებულ შტატებს ფაქტობრივად კენედის არამარტო პრეზიდენტი კენედის არამედ მთელი მისი ოჯახის ამოწყვეტის შემდეგ ფაქტობრივად ესე იგი შეერთებულ შტატებს არ მართავს ამერიკული მხარე ამერიკა ზოგადად მართავენ თვითონ ებრაელები ეს ის ებრაელები არიან რომლებსაც საკუთარი ინტერესები აქვთ და თუ რა ინტერესებზეა საუბარი კიდევ ერთხელ გირჩევთ რომ მე ახაც ვიტყვი მაგრამ ნახოთ გასული ეთერები 9 მილიონიანი დაახლოებით 9-10 მილიონიანი ისრაელი მართავს მთელ ფაქტობრივად ამერიკის შეერთებულ შტატებს და მსოფლიოში არამარტო რეგიონში მსოფლიოში იქმნება უმძიმესი სიტუაცია სერიოზული ქაოსია რა ხა ვინც ამას ვერ ხვდება არ ვიცი ხარ არა როგორი კუთხით დავანახო ხა ეს ყოველივე მაგრამ ხედავთ ხო რასაც საითკენაც მიდის რა ეს პროცესები და ხა ტრამპის განცხადებები არინდობა ზოგადად პირდაპირ ვიტყვი ამას რომ ეს არის სრული იდიოტიზმი ტრამპი როდესაც ერთს ამბობს აკეთებს მეორეს აბსოლუტურად არაადეკვატურია თავის ქმედებებში განცხადებებში მე ჩვიმეპარება საერთოდ რომ რა ვიცი აი ფსიქოლოგიურადაც კი ძალიან არამდგრადი პიროვნებაა რა აი ესეთი ხალ ყოველთვის იყვნენ შეერთებულ შტატებში შეიძლება ალბათ რამდენიმე პრეზიდენტის დასახელება რომლებიც მოწოდების სიმაღლეზე არ იმყოფებოდნენ მაგრამ ტრამპი ალბათ არის ერთ-ერთი ყველაზე უარგისი და ну არასაიმედო კადრი აი პირდაპირ ვამბობ ახლა ამას და მე მგონი თვითონ ტრამპის გულშემატკივრებსაც არ უნდა ეწყინოთ რა ეს რა ახლა რას ნიშნავს ზოგადად ეს ზავი და საერთოდ რაში მდგომარეობს მისი ფორმულა ხომთლიანი ფორმულა საერთოდ ამ ზავთან დაკავშირებით ახლა შეიძლება რომ ითქვას ძალიან ბევრი რაღაცა ედავებოდნენ ირანს ატომს ხო მაგრამ იგივე თუნდაც აი ამ ატომური ელექტროსადგურის მსოფლიო ატომური ელექტროსადგურის ცენტრზე მაქვს საუბარი 5 ჯერ განაცხადეს 5 ჯერ თქვეს დაახლოებით რომ ირანს არ აქვს ანუ არც აპირებს და ირანელებმაც თქვეს რომ ჯერჯერობით ჩვენ ურანის გამდიდრებას და ატომის ჩამოყალიბებას არ ვაპირებთ ხო მაგრამ ნუ წინსწრებით ნუ ამერიკელებს რო ვკითხოთ ახლა და ებრაელებს რო ვკითხოთ სხვადასხვა ასე ვთქვათ პრევენციის მიზნით თითქოს თავი დაიზღვიეს და ამ თავის დაზღვევას
რა მოყვა ჩვენ კარგად ნახეთ ხო ძალიან დიდი ომი. ნუ ფაქტობრივად ეს არის ფსევდო ომი რა. ეს არის ომი, რომელსაც წინ უძღვის ებრაული თეოლოგიური ინტერესები და ანგლო-საქსური ამერიკული კაპიტალი. იმიტომ რომ მე ჩემს წინა ეთერებშიც ვახსენე, დღევანდელ მსოფლიოს ზოგადად მართავს ორი ბანაკი, ორი ოჯახი. აი თქვენ ხედავთ არის ერთ-ერთი ჟურნალი, ესეთი ჟურნალი ეკონომისტი, ყველა ვარიანტში კონსერვატულად განწყობილ, ასე ვთქვათ, საზოგადოებას კარგად მოეხსენება. ეს ჟურნალი ეკონომისტი ჯონი ვილსონის დაფუძნებულია 19 საუკუნიდან იღებს ჯერ კიდე სათავეს, მერე როტშილდების ოჯახმა შეიძინა ეს აქციები და დღემდე ფაქტობრივად ნეოლიბერალურ ტრეიდერები იყვნენ, აი free trade ეს იგულისხმება როგორც თავისუფალი ვაჭრობის ქადაგებლები იყვნენ რა. და ჟურნალ ეკონომისტს აქვს ხოლმე ესეთი კითხვის ნიშნებს აგდებს ყოველწლიურად, ტოვებს ხოლმე, გვეუბნება თითქოს თუ მომავალ წელს რა სახის ტენდენციები წამოვა მთლიანად დედამიწაზე, გამიგე? და მისი აი ეს ყდაც კი, ანუ ეს გარე ყდაც პირდაპირ ნიშნავს ხოლმე, აი გაწერილია ხოლმე ესე პროგნოზივით თუ რის წინაშე შეიძლება იყოს დედამიწა დამდგარი და მთელი ასე ვთქვათ როტშილდების ოჯახი, ესე იგი აი ორი ოჯახია ძირითადად ხო გეუბნები მსოფლიო ბატონობის წიაღში. პირველი ეს არის მაინც ანგლო-საქსები, აი წარმოვიდგინოთ ეხა მაგალითად დღევანდელი დედამიწა, ხო? დღევანდელი დედამიწის ბირთვი და აი დედამიწაზე ძირითადად მაინც არის ასე ვთქვათ გამეფებული ორი მიმდინარეობა რა. ანუ პირველი მიმდინარეობა ეს არის მაინც დაკავშირებული მოდი კონსერვატორიზმით დავიწყოთ, აი რომლებიც აღიარებენ წესებს, ტრადიციებს, მორალური ღირებულებების საიდანაც მოდის, ხო? და მეორე უფრო ესენი არიან ნეოლიბერალიზმის ქადაგებლები. აი ნეოლიბერალურ ასე ვთქვათ სტრუქტურაშიც არის ორი განხრა, ორი ჩანართი, ნახე. პირველი ნეოლიბერალური აზროვნების ქადაგებლები ამბობენ იმას, რომ ისინი არიან უფრო ანგლო-საქსები და იძახიან იმას, რომ ჩვენ გვინდა უფრო მატერიალური წყობა, მატერიალური სამყარო, ზედმეტი რელიგიის გარეშე და დიდი სიონიზმის მიმდევრები არიან ცოტა უფრო მეტად კონსერვატორული ნეოლიბერალები, რომლებიც ამბობენ იმას, რომ ჩვენ ფული გვინდა, კი ბატონო, ეს საჭიროა, მაგრამ ჩვენ გვინდა ესე იგი უშუალოდ სულიერი მართლობაც. ხვდები საქმე რაში მდგომარეობს. ამიტომ ამ დიდი სიონიზმის მიმდევრებს ხო უნდათ აი 1999 წელს ვისაც ახსოვს მაგალითად ნეთანიაჰუს ვიზიტი, სადაც რაბინი შნეიდერსი პირდაპირ ეუბნება, რომ ჩვენ უკვე გავწიეთ საკმაოდ დიდი სამსახური, ძალიან დიდი საქმე, მაგრამ ერთი მთავარი საქმე არის შესასრულებელი, რომელიც უნდა მიიყვანო. ეს საქმე ბოლომდე უნდა მიიყვანოთ. ეხა რაში მდგომარეობს აბა ეს უკანასკნელი? მდგომარეობს იმაში, რომ ეგრეთ წოდებული ლიდერი, სულიერი ლიდერი, ეს მოშიახი ჯერჯერობით არ არის მოყვანილი, ხო? ამას ეხა რეალურად მე ხალხო დაახლოებით 7 წლის განმავლობაში, აი ხა ფურცლები მიდევს, შესაბამისადაც ვარ, ეხა დღეს ცოტა განსხვავებული ჩაცმულობაც მაქვს აკვირდები, ალბათ, იმიტომ რომ 7 წლის განმავლობაში მე სადაც დამიძახებენ, ეხა ეს ევროპის მასშტაბი იქნება, ახლო აღმოსავლეთი იქნება, ამ კონფლიქტთან დაკავშირებით მაქვს სერიოზული წდომა. აი მათ შორის ერთ-ერთი საინტერესო პიროვნების ციტატები მინდა კიდე შემოგთავაზოთ, თუ რას ნიშნავს ეს დროებითი ზავი, ეს არის ჯენკ იუგური, ამ პიროვნებას მე ვიცნობ და საკმაოდ რომ გამოვიდა ეს ბევრმა გააზიარა, მეც დავწერე სხვათა შორის რა მიდგომები აქვს ამ ადამიანს საერთოდ და რაზე იყო საუბარი, ეს არის თურქ-ამერიკელი პოლიტოლოგი და მასზე ცალკე შეიძლება აქ ასე ვთქვათ საუბარი ძირითადად რა. ხო და საქმე რაში მდგომარეობს, რომ ეს კონკრეტული ასე ვთქვათ ჩემი კვლევიდან გამომდინარე მე 2022 წელს, როდესაც პირველად გავაჟღერე და ვთქვი, რომ ახლო აღმოსავლეთის კონფლიქტი იქნებოდა შემდეგი იქნებოდა. ეს არც ვერც წარმოვიდგენდი ხლა იმდენად აი სწრაფად თუ განვითარდებოდა ახლო აღმოსავლეთში მოვლენები რა. და ერთ წელიწადში ფაქტობრივად აი 2022 წლის ბოლოს ვახსენე ეგ და ერთ წელიწადში უკვე ის პროგნოზი, ანუ რაც ვთქვი, სისრულეში მოვიდა და მართლაც ახლო აღმოსავლეთის მიწები ქარცეცხლში არის გახვეული.
ისრაელი არის მთავარი მოტივატორი, მთავარი წყარო ამერიკის შეერთებული შტატების აი როგორ გითხრა, მანქანა, ჩვეულებრივი მანქანა რა, ისრაელი რუკაზე, რომელ სახელმწიფოსაც დაადებს ხელს, შეერთებული შტატები მიდის და იქ იწყებს ომს. ხვდები? ეს ომები იყო მაგალითად ომი ლიბიაში, მაგალითად ომი ლიბანში, ამ საუკუნის დასაწყისშიც იყო ჰეზბოლასთან განსაკუთრებით 2006-2007 წლებში დიდი ომი ჰქონდა სხვათა შორის, ომი მაგალითად ერაყში, ანუ ის დიქტატორები, რომლებიც ადგილს იკავებენ ახლო აღმოსავლეთის მიწებზე, ზუსტად ეგ დიქტატორები არიან ეგზისტენციალური საფრთხის მომტანი საშუალება ისრაელისთვის, მათი იდეების განხორციელებისთვის. შესაბამისად, ამერიკის შეერთებული შტატები როგორც დიდი ძალა, როგორც დიდი ფარა ყავს, აი ესე ფარად ყავს ამოყენებული ისრაელს და რა იდეასაც გაატარებენ, განსაკუთრებით უკვე თუნდაც პოლიტიკურ იდეასაც გაატარებენ, იქითკენ მიდის უკვე შეერთებული შტატები თავისი იარაღით და იწყებს იმ არეალის მოსუფთავებას, დაბომბვას და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. ეს საზოგადოებამ უბრალოდ უნდა დაინახოს რა. მაგრამ როგორი მომენტია ხა ნახე, მე არ შემიძლია რომ აი ყობა კუბრაშვილს არ დავეთანხმო, ძალიან მცირედით ვიყავი წინაზე თქვენს ლაივზე, იმიტომ რომ ხშირად მე არ ვცალია ხოლმე ლაივებისთვის, ხა ამდენი შეხვედრის და მე პირადი კერძო კონსულტაციების მაქვს საკმაოდ ბევრი, ვეღარ ვიცლი ფიზიკურად ამისთვის და მე ვეთანხმები, რომ ადამიანთა ორი კატეგორია არსებობს დღეს მაინც. ანუ პირველი კატეგორია ადამიანები მოვლენებს უყურებენ პოლიტიკური თვალით და მეორე კატეგორია ადამიანები ამ მოვლენებს აფასებენ უფრო სულიერი, თუნდაც ეზოთერული, თუნდაც ფილოსოფიური, უფრო სხვა თვალით გამეგეს, ორი გახრა არის. ანუ ნახე, ტანდემი არ ხდება და ერთიან ჭრილში არ უყურებენ და ვერ იაზრებენ იმას, რომ ერთმანეთისგან განცალკევება ამ ყველაფრის არ გამოვა. შენ რეალურად ისედაც რა, ვერც მსოფლიო ისტორიას და ვერც ზოგადად აი ცხოვრებაშიც კი ვერ იცხოვრებ ისე რომ თეოლოგიური სულიერი თუნდაც ნაწილობრივ ხა მე ეზოთერიზმში და ოკულტიზმში მე ღრმას იმეებს არ გულისხმობ რა ქვია ყველაფერი არ არის მანდიდან ასაღები იგივე ოკულტიზმიდან მაგრამ ბევრი ფილოსოფიური ცოდნები კიდე რაც არის ხო იმიტომ რომ აგერ ხა მაგალითად ეს სპარსული წყაროებიც მოწმობენ მაგ ყველაფერს და აი მაგალითად ყურანშიც არის ნახსენები შამის ბრძოლა ხო შეგიძლიათ გადახედოთ რა ვიცი მოიძიოთ ხა ChatGPT-ის ეპოქაა ბოლო და ბევრი რაღაც შეგიძლიათ რომ ამოიღოთ ამოგეკოთ ხო რომ ახლო აღმოსავლეთში იქნება არმაგედონი ამას ბიბლიაც ადასტურებს და ბოლო ომები ბოლო ბრძოლები მანდ იქნება ძირითადად რა ამიტომ ისრაელისთვის ირანი მაინც რჩება ეგზისტენციალური კრიზისის საფრთხედ სანამ ირანი ფეხზე დგას რაზავზე უნდა შეთანხმდნენ აქ მე არ ვიცი ნახე ზავი როგორც კი დაიდო მე არ ვიცი ხა თქვენ ამას ყურადღება მიაქციეთ თუ არა ზავის დადებიდან საკმაოდ მალე ისრაელმა პატარ-პატარა სახის დრონები გაისროლა ირანის მიმართულებით ჰეზბოლას დაბომბვა და ლიბანის დაბომბვა არ შეწყვიტა რისი პროვოკაციის გულისთვის რომ აი მაგალითად მე ხლა შენ გესვრი და ვნახოთ აბა შენ თუ იგივე პასუხს დამიბრუნებ ანუ მე რომ შენ გესვრი შენი პასუხიც თუ ანალოგიური იქნება მაშინ მე უკვე მექნება გასამართლებელი საბუთი იმისა რომ შენთან ხელახალი ომი დავიწყო და დაგაბრალო რა დაგაბრალო ის რომ აი ირანი არ ღვევს შეთანხმებას და ზავის პირობებს ხვდები ამიტომ ირანს ყოჩაღ რომ აირჩია გააგრძელა ეს დიპლომატიური გზა აბას არახჩი არის უბრწყინვალესი პიროვნება მე არ შემიძლია რომ მისადმი სიმპათიები არ გამოვხატო და ზოგადად თქვენ წარმოიდგინეთ ეს Fox News-მაც, Sky News-მაც, Telegraph-მაც, კონსერვატორულად განწყობილმა ტელეარხებმაც დაადასტურეს, რომ მე ამ წამს აღარ გავცნობილ ვარ დღეს რა ხდება, მაგრამ რაღაცაი გარკვეული პერიოდების უკან მქონდა ამაზე ცდომა და მე თვითონაც დამიდასტურა ბევრმა, რომ აიათოლა ამჟამინდელი ეს მოჯთაბა ხამენეი ვინც არის ანუ ალი ხამენეის შვილი არ იყო კარგად ანუ ის მოყვა უშუალოდ დაბომბვის ერთ-ერთ არეალში
და ნუ ზოგი იმასაც წერდა რომ გათიშულია ანუ უგონო მდგომარეობაშია ნუ ზოგი წერდა რომ გონზეა მაგრამ ძიმე მდგომარეობაშია და თეკლა აი თხოვნან ექნება უბრალოდ წარმოიდგინე რა აი ერთი წუთი წარმოიდგინე რა ნახე აი შეხედე შენი ლიდერი არის ესეთ მძიმე მდგომარეობაში და სისტემა როგორ ინარჩუნებს ერთიანობას ხვდები რომ ესე იგი ლიდერი არის რავი ზოგი ამბობს ახლა ვერ დავადასტურებ ამას იმიტომ რომ ისეთმა გამოცემებმაც დაწერეს და ისეთ პოლიტიკოსებსაც უსმენდი და მქონდა მე თვითონ აი ბევრთან ახლა განსაკუთრებით არაბეთში ერაყი არაბეთი ყატარი ნაწილობრივ ირანთანაც მაქვს შეხება ბოლო 20 წლის განმავლობაში თანაც და ახლა როგორი მომენტია მოარული ხმებიც დადიოდა ბევრიც ადასტურებდა რა მაგ ყველაფერს რა რომ არ არის ეს ადამიანი კარგად არ არის ეს ადამიანი არც ჩანდა განცხადებებსაც კი უწერდნენ რა და აქ იმაზე კი არ არის ხა საუბარი რომ ის ასე ვთქვათ როგორ იყო რანაირად ისეს აქ საუბარია კონკრეტულად იმაზე რომ როგორი ერთგულება გააჩნია მის მხედართ მთავრობას ამ პოლიტიკოსებს მთლიან სტრუქტურას როგორ დგას რომ არ ჩამოიშალა ხვდები შე რამხელა ერთიანობა იგივე ხალხში და იგივე ზოგადად ირანის პარლამენტში ეს აუცრებაა უბრალოდ და აბას არაღჩი არის ამ გუნდის ლიდერი ნახე გიორას კეთყვი კობამ ერთ-ერთ ლაივში ჩემთან ახსნა და აღწერა რატომ ვერ მოუხერხებენ ესე მარტივად ჩამოშლას ირანის სახელმწიფოს მან თქვა რომ ესეთი რაღაც სწორად აქვთ გადანაწილებული როლები ერთი ლიდერი რომ მოკლან ყველა ტერიტორიაზე სამხედრო პირები იქნება თუ პოლიტიკოსები იქნება თუ მართველი ვინც უნდა იყოს რელიგიურად მაგათი იმდენი ყავთ ბარაკში და ისე კარგად აქვს სისტემა აწყობილი ერთი რომ ჩამოიშოროთ იქ სისტემას ვერ არღვევენ იმიტომ რომ უცებ ნაცვლდება მეორეთი და სახელმწიფოებს მაგით ინარჩუნებენ კი ეს ფოტოშორის აბდულ ჰამიდი თუ აბდულ ქერიმი ერქვა ეს მუსავი ვინც იყო მაგათი ჯარების ერთ-ერთი თუ სახელი თუ არ მუსავი გვარი მახსოვს რა მანაც ეგ თქვა ფოტოშორის რომ რით ვერ გაიგო კაცო ამ ისრაელი ამერიკის ძალებმაო რომ თუ შენ პირობითად მოკლავ ერთ ადამიანს, ერთი კი არა, უკან დგას 10 კაცი კიდე. აი როგორც მაგალითად სამხედრო არსენალი, ხო? არის მიწის ზედაპირზე, 100 იმდენი არის მიწის ქვემოთ დამალული და იქიდან ხდება როგორც სხვადასხვა უპილოტო საფრენი აპარატების, ისე სლავური ბალისტიკური რაკეტების გაშვება. ისეთი ბალისტიკური რაკეტები, როგორებიც არის მაგალითად ქამიათი ქვია ერთს, ეს ითარგმნება როგორც ყიამათი უფრო სწორად, განკითხვის დღე, სახელები ქვიათ რა, ქარიშხალი და ეს ირანული სახელებია, ფათხები, ფათიჰები შედარებულია სხვათა შორის ულტრამოდერნიზებულ სამხედრო მექანიზმების არსენალთან და ტოლს არუდებს მე მგონი უკეთესიც არის ხვდები. ამიტომ ირანმა ბოლო 30 წლის განმავლობაში სამხედრო მრეწველობის განხრით უდიდეს სამუშაო ჩაატარა. ირანის მოშლა ძალიან რთულია, პრაქტიკულად შეუძლებელიც არის ნაწილობრივ ეს. ამიტომ ვინც ის დროებითი ზავი მე ვფიქრობ რომ ეს არის აი როგორც ამერიკის ცენტკომის მთავარსარდალმა ეს არის გენერალი ბრედ კუპერი განაცხადა ბრედ კუპერმა რომ ჩვენ დროებით კი ვართ შეჩერებული მაგრამ მობილიზაცია გადაჯგუფება ტრანსფორმაცია მიმდინარეობს ახლა ჩვეულებრივ, ამიტომ მეც დავეთანხმები ბრედ კუპერს, რომელმაც არ ვიცი რატომ, მაგრამ წინასწარ გააჟღერა ეს ყოველი. მე ისედაც ვიცოდი და ახლა საღად მოძროვნე ადამიანება, მაგრამ პრინციპში გააჟღერა ამ ადამიანმა რისი თქმაც ჩვენთვისაც კარგია ერთი კუთხით, იმიტომ რომ დასტურდება, ახლა მე რასაც ვფიქრობდი, დამიდასტურა ამ ადამიანმა. ისრაელი არ გაჩერდება, შეერთებული შტატები არ გაჩერდება, მე მეცაც ვიტყვი, ბოლო ხანებში მე მინდა მოვიყვანო ახლა მაგალითი უშუალოდ იუგურ ჩენგის ეს თურქ-ამერიკელი პოლიტოლოგის, რომელმაც ნათლად თქვა რომ არის ეს ნახევარფინალი იქნება თუ ფინალი იქნება. შეიძლება ფინალში კიდე სხვა მოთამაშე იყოს, ამიტომ შეიძლება ნახევარფინალიც იყოს რა. ეს იქნება თურქეთი ნახევარფინალში.
თვითონ ერდოღანმა ჩვენ ესეც ნათლად შევხედეთ რომ კაფიოგანს ეხა ერდოღანს შევია ხოლმე იცით ეკლა შენც თუ დააკვირდებით და ესე უხეშად იტყვის რაღაცას მაგრამ ბოლომდე თითქოს საქმის გამკეთებელი არ არის რა მაგრამ აი სირიელი მეამბოხეების დიდი დაჯგუფებები პლუს მაგას გამოვიდა ეს კაცი და აღნიშნა რომ თქვენ თუ ირანს მოსპობთ ირანის შემდგომ აი მუსლიმთა მფარველი მამა უნდა გახდეს თურქეთი რა ფაქტობრივად და ამიტომ მომდევნო იქნება ჩვენი სახელმწიფო და ჩვენ უკვე არ დაგითმობთ არაფერს ამიტომ წინ და წინ თითქოს ეხა ეს ერდოღანიც ემზადება რა ნაწილობრივ რომ მაგალითად ეს ამერიკულ ებრაულ იმპერიალიზმს შეეჯახოს და იუგურ ჩენგმა გააკეთა ესეთი მართლა ძალიან ისეთი აი ბრძნული განცხადება რომელშიც ნათქვამია ხო თავიდან ბოლომდე რომ ამ წამს ისრაელი იმიტომ ვერ ურტყავს ასე ვთქვათ თურქეთს რომ თურქეთი არის ნატოს წევრი ქვეყანა ესე იგი როგორც კი ნატოს ალიანსი იქნება დაშლილი იო, ნახე რადგან აი ეს თემა შენთან წამოწიე, ტრამპის განცხადებაც იყო ამ დღეებში ამ თემასთან დაკავშირებით და მან განაცხადა რომ ნატოდან დამიკავშირდნენ, ნახეთ, ნატოდან და ამერიკას დახმარების თაობაზე და უთხარი როცა საჭირო იყო, უსარგებლონი იყვნენ და ახლა თავის შორს დაიჭირეთ, ესეთი პასუხი იყო ჩემო. ეგ უნდა მეთქვა, კი ამოწერე. ხო, აი მაგაზე უკვე კი არა, კიდე რა თქვა, შეხედე კიდე რა თქვა ტრამპმა. ეგენი ქაღალდის ვეფხვები არიან. ქაღალდის ვეფხვებს შეადარა ეგ ხალხი ნატოს მთელი ბრიგადა რა. ამიტომ დაჯერ დაიშლება, აუცილებლად დაიშლება პირდაპირ გეუბნებით, აი მე ვერ გეტყვი თეკლა შენ ტრამპი წავა თუ არა გრენლანდიის დაპყრობისკენ, ანუ გაიწევს თუ არა გრენლანდიისკენ, მაგრამ არ გამიკვირდება რომ ეგრე მოხდეს, საერთოდ არ გამიკვირდება. ძალიან მაღალია იმის შანსი რომ გრენლანდიასთან იქ დანია ჩაერთვება ბუნებრივია იმიტომ რომ დანიის პროტექტორატის ქვეშ არის გრენლანდია თვითონ გრენლანდიაში რა გამოკითხვას ჩატარდა ხალხს არ უნდა კაცო ამერიკელებთან მაგრამ ნუ ეხა ხალხს ვინ ეკითხება ამ ამერიკამ და ისრაელმა გადაწყვიტეს ეხლა ეგ ამიტომ კუბა და გრენლანდია ამ ორ ქვეყანაზეა ეხლა დიდი საუბრები. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს ახლომოსავლეთის კონფლიქტი არის უბრალოდ გაჩერებული, დაპაუზებული დროებით. ეს კონფლიქტი ადრე თუ გვიან ყველა ვარიანტში განახლდება, ვერ გეტყვი განახლდება თურქეთით თუ ირანით ისევ, მაგრამ ეს ომი ყველა ვარიანტში იქნება განახლებული. ხო, ისევ და ისევ, როდესაც ომი განახლდება, ბევრს აინტერესებს, აი მაგალითად მე რა მოხდება და რა ვიცი ხა აი მერე რა იქნება და ნუ ასე შენ ნუ რა უნდა იყოს ახლა ხალხო ჩვენ თუნდაც იგივე წმინდა წერილებიდან და ბიბლიიდან ვიცით ხო ყველაფერი საითაც მიდის ახლა ეს მოვლენები უბრალოდ იმ ქრისტიან ადამიანებს რომლებსაც ჩვენი ქრისტიანული ნიშა და ღირებულებები გაგვაჩნია ვცდილობთ ჩვენი ძალებით რომ წინ აღუდგეთ ამ ყოველივეს და ჩვენ რაც შეგვიძლია ყოველ შემთხვევაში ის გავაკეთოთ რა ხორმუზის სრუტეზე რომელიც გაიხსნა თითქოს ისევ დაიკეტა ეხა ამ ბოლო ინფორმაციებით რაც ვნახეთ ამიტომ თლად ეგრე მარტივადაც არ არის ხა აქ საქმე კაცმა გაიგოს ხვალდაზე მაგალითად როგორ წავა ამ ქვეყნებს შორისაც მოლაპარაკებები და წინ არის პირდაპირ გეუნებით რაც იყო, აი მაგალითად რაც იყო უშუალოდ 2020 წლის პანდემიაც ხო შემოგდებული იყო, რა თუნდა ეხა ამას ბევრი საუბარი, ვისაც მაგის ჯერა, ნუ, არ ვიცი, დღესაც თუ მაგის ჯერა ადამიანებს. აი, ეს საზოგადოება და ეს 2020 წლის კი ზუსტად გეთა ზუსტი შესატყვისი წამოჭერი ეხლა შენ 2020 წელს მოხდა გენერალური აღრიცხვა დედამიწის მოსახლეობის თუ რა პროცენტი ემორჩილება ამ შავ ძალას. აი ეს მოხდა მეტი აბსოლუტურად არაფერი და კიდე იქ ბიოლოგიურად რაც რა მახინაციებიც გააკეთეს და ჯერ ეგ ვაქცინები რა არის და რისთვის არის ხო ცალკე საკითხავია ეგ რა. და ეს ბრბო აი ყველაზე მეტად ამასაც რო არ შევეხო არ შემიძლია შეინჭირიმეთ ეკლა აი ძალიან გთხოვ უბრალოდ
იმდენად არის აი ხალხო საქართველოში რა ხდება აზროვნების კუთხით ვერ აგიღწევთ უბრალოდ რა საშინელი მდგომარეობაა აი მე ძალიან მიყვარს ჩემი ხალხი და ჩემი ერი ხა აქ იმას რომანტიზმს არ დავიწყებს ან როგორ მიყვარს და უბრალოდ მართლა ძალიან მიყვარს ერთი სიტყვით ვიტყვი და საქართველოში რო ხედავ ამდენ გამოშტერებულს ამდენი მოღალატე ამდენი გამოშტერებული ამდენი აი 77 ადგილას ვართ მე მგონი წაკითხulis გააზრება აზრი რო ვერ გამოაქვს საზოგადოებას აგერ შენ გიწერდა კიდე ერთი წინა დღეს მაგაზე შენთონაც რომელიღაც 10 საათზე შეთანხმებული იყო მე მგონი ლაივზე თუ რაღაცა ეგეთი და რატო არ ჩაატარეო თუ რატო არ გადადეო თუ რაღაც თემაში რა ესე იგი აი რაღაცას ამბობ იტყვი აქაც ეხლა ხო ბევრი მისმენს მე ვიცი რომ შენ ძალიან კარგი აუდიტორია გყავს მაგრამ ბევრი გაიგებს რას ვამბობ დარწმუნებული ვარ უამრავი ვერ გაიგებს და არც მაქვს ეხლა იმის იმედი რომ საზოგადოება ხა მე შენი გულისთვის და იმ მართლა კარგი ადამიანების გულისთვის ვიცლი ხოლმე და მოვდივარ თქვენთან რომ გითხრათ თორე მე ეს კი ბატონო მიდევს მაგიდაზე და ასე იქნება თუ ისე იქნება დიდება უფლისახელს როგორმე რა ვიცი ხა ყველას გაუჭირდება ეს ებრაელები და ამერიკელები რომ მოედებიან ქვეყანას ვიცით რასაც ნიშნავს თუნდაც ეს პროცესი და მათი გამარჯვება მაგრამ როგორმე მეც უნდა ალბათ გავიტან რამენაირად უფლისწყალობით გავიტან თავს ხო მაგრამ თქვენც მინდა რომ გითხრათ და გადმოგცეთ და საქართველოში ხდება აგერ ხალხს წამლის ფული არ აქვს სამაგიეროდ მილიონი იდება ვეფხისტყაოსანში და ეს ის ამას მე ვეფხისტყაოსანს ვერც დავარქმევ ეს არის მაგრამ იცი რა შემდგომარეობს საქმე რომ ეს ვიღაც დეგენერატი რობერტა სტურუა ხო რობერტი სტურუა ზვიადი და მერაბი ეს ორი ბუმბერაზი პიროვნება ეს ის 80-იანი წლების ბოლოა როდესაც ისინი იბრძოდნენ ეროვნულ განმათავისუფლებელი მიზნისთვის 80-იანი წლების ბოლო ნახევარში ხო მთელი 80-იანი წლები მაგრამ განსაკუთრებით მეორე ნახევარი ეს პარტიული სიის სათავეში იყო მოსული ეს ლენჩი ეს მართლა და არჩევნებში მე მახსოვს შენ პოსტში ფოტოც გედო იმ გაზეთის ამონარი არქივიდან ამოვი სად დაიმალებოდა მე დამემალებოდა ეხლა ეგ და დავდე პირდაპირ იქ არა ქვია კომენტარის სახით ხო და რისი თქმა მინდა იცი რომ ეს რობერტი ვინც არის გასაგებია ყველაფერი მაგრამ აი ეს ამდენი რა ქვია ამ მსახიობები რამ დააშტერა ერთი ძალიან მაინტერესებს და იქ დამსწრე საზოგადოება კიდე ტაშს რო უკრავდა რას დაუკრეს ტაში გიორგი ისევ იქამდე მივდივართ განათლების სისტემა წაკითხulis გააზრების პრობლემა მაგალითს ვიტყვი ბოდიში რო გაწყვეტინებ რა მელ გიბსონი იყოს რასელ კროუ იყოს სმიტი იყოს ბევრი კაცი ბევრი ქალი ჰოლივუდის ვარსკვლავების სახელებს და გვარებს თვლი ეხლა ხო ბიჭო ისინი არ იღებენ მონაწილეობას მელ გიბსონს რა უქნეს საერთოდ მაგრამ უქნეს რამე ვერაფერი ვერ უქნეს ვერც ჩაძირეს ძალიან მაგარ ფილმს იღებს ეხლა აღდგომაზე Resurrection of the Dead თავისი სახელი ხო დატოვა იმ რამხელა სახელი დატოვა და ეს ისა რა ქვია ეს დეგენერატები მსახიობები არიან ეგენი საერთოდ კაი იმას ტვინი არა აქვს თავში ის ვინც არის ნუ გინებაც არ მინდა ეხლა არ გავაფუჭებ აქ იმას რა ქვია ეთერს მაგისი გულისთვის მაგრამ ეს მსახიობები და ეს დამსწრე საზოგადოება და Facebook-ზე ხო ყველას თავის მლოცველი ყავს მე კაცო მაგას ვიცახი ზუსტად რომ ქართული საზოგადოების მე სიამოვნებს რომ კონსერვატორები ხართ მერთმა გაგიმარჯვოთ კაცო მეც თქვენთან მინდა სიახლოვე იმიტომ რომ კონსერვატორებში ვხედავ აქ მე ყოველთვის ვიზახდი ამას მე თუ რამეს მასწავლის ნეოლიბერალური სამყარო თუ მასწავლის მე არ მაქვს იმაზე საუბარი ყველაფერი უნდა ისწავლო რა თქმა უნდა კარგი უნდა ისწავლო კონსერვატორს რაც კარგი აქვს აქედან უნდა ისწავლო კიდევ ბევრი რაღაც კარგი მაგრამ ეს რა უბედურებაა გეხოთ ეს რომელ სამყაროში ზის ეს თვითონ ნეოლიბერალებიც გამოვიდა ეს ნახე 35 წლის განმავლობაში ხელოვნურად გვიქმნიდნენ ესეთ ელიტებს რომლებიც მერე მარტივად გამოყენებული იქნებოდა ქვეყნისთვის საზიანო საქმეებში მოაზროვნეები ფარებოდა იხმალებოდა და ესეთ ხალხს წარმოგვიჩენდნენ ელიტებად და ეგ არის გეტყვი კიდე რა არის რომ ერთ-ერთი პირი წერდა სხვათა შორის შენ რო გააზიარე ჩვენი ეთერი რომ უნდა ყოფილიყო რომ განათლებაზეც ისაუბრეთ რამეო და რა უნდა ვისაუბროთ შემოკარგო განათლებაზე
აგერ მიშა სააკაშვილის იმან რა ქვია მთავრობამ ნუ ეგ მართლა მაგათ დროს მოხდა ეხა რაც მე ამა დროს რომ მომხდარიყო ვიტყოდი მაგრამ ეგ მართლა მაგათ დროს მოხდა რა მოაწერა ხელი და ეს შევარდნაძის დროს დაიწყო ჯერ კიდე მაგაზე მსჯელობები და მე სააკაშვილო მოიყონა სისრულეში რომ ეგ ბოლონის იმას შეეკრენ რა ქვია გააფორმეს ხელშეკრულება სადაც ევროპის წამყვანი და არა მარტო წამყვანი პატარა სახელმწიფოები შიგნით არიან და იქიდან ვეღარ გამოვიდა ერი გამიგე და შენ საკუთარი ქვეყნის რწმენა შენ არ გასწავლიან რელიგია შენ არ გასწავლიან ფსიქოლოგი ვარ მე თუნდაც სოციალური ფსიქოლოგიის ოფიციალური წარმომადგენელი ერთ-ერთი ჩემი სფეროთი ხო ფსიქოლოგიის ინსტიტუტი მოშლილია საერთოდ რა უბედურებაა ეს მითხარი ისეუნებიან ხოლმე ხა ხანდახან აი ზოგიერთი სკოლა კიდე ისეთია რომ რა ვიცი ბავშვის იქ ხანდახან გაშვებაც არ მოგვინდება რა ისეთები ხდება ზოგიერთ საკლასო ოთახებში რომ მე არ ვიცი უბრალოდ რა ამიტომ განათლების სისტემა სასწრაფოდ შესაძლებელია როგორ შეიძლება აი მე წინა ეთერზეც ვთქვი და ეხლაც ვახსენებ რომ საქართველოს ისტორია ხო საქართველოს ისტორიაზე მაქვს საუბარი ცალკე საგნად არის სწავლება გასაოცარია პირდაპირ რა სოფლიო ისტორიასთან არის შეერთებული საქართველოს ისტორია და გასწავლიან აი ესე რაღაც კომბინაციით. კი, კომბინაციით უნდა ისწავლო, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ იმ ეპოქაში რა ხდებოდა მაგალითად უცხოეთში, მაგრამ ბიჭო, როგორ შეიძლება რომ შენ ცალკე საგნად, ანუ ცალკე საქართველოში რა ხდება, ის კადრები, ის სცენები, ის სულის კივილი მართლა არ გააცოცხლო. როგორ უნდა გაზარდო შენი ქვეყნის შვილი და მომავალი თაობა? მე არ ვიცი, ვერ გეტყვი. პატრიოტიზმი საიდან უნდა ისწავლოს ბავშვმა? მშობელს არცალია საარსებო მინიმუმისთვის იბრძვის მეტიწილი დედაც და მამაც და ბავშვმა სკოლიდან უნდა მიიღოს სულიერი საზრდო. და მე რა არის რომ სხვადასხვა ტელეეთერებიდან უნდა ისწავლოს, თოქ-შოუებიდან უნდა ისწავლოს საქართველოში სამშობლოს სიყვარული და პატრიოტიზმი თუ ესეთი ვაი ელიტების მხრიდან დადგმულ სპექტაკლებში უნდა ისწავლოს, ქართულ კინემატოგრაფიას დღეს რაც ჭირს იქიდან უნდა ისწავლოს, თუ დარჩა სივრცე, სადაც შეიძლება ბავშვმა ალალ მართლად გეტყვი რა, ალალ მართლად გეტყვი, აი ვაჟკაცურად ალალ მართლად გეტყვი რა. საბჭოთა კავშირი მე პირადად, ხო? შენ ხო იცი მე როგორი პიროვნება ვარ. ჩვენ კარგად ვიცნობთ ერთმანეთს. კარგსაც ვხედავ, ცუდსაც ვხედავ. თუ სადმე კარგია რომ ვიტყვი კარგია, თუ სადმე ცუდია რომ იმ ცუდსაც ვიტყვი, ისევე როგორც პირიქით. ნახე? მე თვითონ ვარ ბერი გაბრიელის განკურნებული, ხო? ბიჭო, უდიდესი წმინდანი იყო ბერი გაბრიელი. ძალიან დიდი წმინდანი იყო და ბერ გაბრიელს საბჭოთა კავშირმა ძალიან ბევრი დაუშავა ინდივიდუალურადაც და მე უკვე სამშობლოს ვისაც ახსოვს იქ 60-იან წლებში რაც მოხდა მაგალითად რუსთაველზე და ლენინის 12 მეტრიანი პორტრეტი რო დაწვა მე ხო საგიჟეში წაიყვანეს ბერი გაბრიელი რა გზები გამოიარა ხო საოცარი ესე იგი ძალიან ის იყო რა მძიმე ძალიან მძიმე ისტორიები იყო და ну მაგაზე დაემატა უამრავი დევნა, უამრავი ტკივილი, უამრავი დარდი. ორჯერ ააშენა საკუთარი ხელით ეკლესია ტაძარი. ისიც ხო დაუნგრიეს. ვინ დაუნგრია? უღმერთოებმა. ხო ესე იყო. მაგრამ კარგიც ბევრი ქონდათ ხვდები, აი კარგზე რო ისაუბრო, ფილმები ახსენა ეხლა შენ. ბიჭო, საბჭოთა კავშირის ფილმოგრაფიას თეკლა და დღევანდელ ფილმოგრაფიას მე ერთმანეთთან ვერ შევადარებ რა. იმიტომ რომ მაშინ იდო შიგნით სერიოზული აზრი იდო, ხვდები? მორალურობა იყო აზრი იდო, ამის დიდ პატარა იცოდა ხალხმა და ძალიან ბევრი საინტერესო რაღაც იყო რა. ანუ აი უაღრესად შინაარსიანი მულტფილმებიც, ფილმებიც პატარა თაობებიც კი როგორ საინტერესოდ იზრდებოდნენ, ხვდები? ძალიან საინტერესოდ იზრდებოდნენ რა. ანუ ეს კარგი რაც ქონდა ვიძახი მაგას. ეკონომიკურ მდგომარეობას შეხედე. მათ ხო არ სად ნახავდი შენ, რა ვიცი, გარშემო. ვერ ნახავდი ესე მათ ხო არ. ტყუილს დამიდასტრო ნაგერ, აი ვინც მისმენს ტყუილს ვიძახი რამეს, მაგრამ რაც არ მომწონდა ყველაზე მეტად თუ ამბობ ხო, რომ ეს იყო უშუალოდ რწმენასთან სუდი შეხება. ამან, ანუ აი იაკობის და უფლის ბრძოლას შემიძლია რომ შევადარო ეგ რა. თუ შენ მაგალითად ახლა ღმერთის პირისპირ, ანუ წახვალ, ყველა ვარიანტში შენი რაობა იქნება განწირული. ყველა ვარიანტში ეგ მოხდა მაგათთანაც, რომ როგორც მოვიდნენ ახლა ვიცით, რომ აი
მთავარი მაგათი გენერატორი იყო უხსენებელი პირდაპირ ეს ლენინზე საუბარიც ზედმა ეხლა ლენინსა და სტალინს შორის არის უდიდესი სხვაობა იდეოლოგიურადაც ადამიანურადაც მე ვერ შევადარებ ეხლა ლენინს და სტალინს ერთმანეთს ხო და ცნობილი სხვათა შორის ფოტო სურათი ეს ხელი რო აქვს ესე აწეულეს ისტორიის წიგნებშიც არის ლენინის აი მაგ კადრების უკან რა ხდება კიდე შენ რო განახა და საერთოდ მისი იდეოლოგია იყო თავიდან ბოლომდე ეს ტროცკისტული და ეს ლენინის იდეოლოგია თითქოს ხო დაპირისპირებული მხარეები იყვნენ ერთმანეთთან მაგრამ ამავდროულად ერთი მეორეს აძლიერებდა სერიოზულად რა ეს ნეოლიბერალური ფლანგი და ზოგადად ევროპის ინტერესები მათ რაობაში და მათ არსებობაში აი ქვეცნობიერ დონეზე თეკლა სერიოზულად არის დაბლა გაწერილი რა და ამ ყველაფერს ახლა თვითონ ახლა სტალინის ზოგადად ფიგურა ესე ხელაღებით ახლა ზოგიერთები რომ ამბობენ იმას რომ აი შენ იყავი ცუდი და მორჩა ეგრეც არ არის რა ახლა პირდაპირ ვიტყვი იმიტომ რომ ამას ჭირდება კვლევა ჭირდება ძიება გენერალ სიმუსი იყო თავი დავანებოთ ყველაფერს ეს ერთადერთი წოდება დღემდე მე მგონი ვისაც ადამიანებს აქვთ და არ არის ცოცხალი და დღესაც რო ახსენებენ ხოლმე მაგისი ეშინიათ აი ეხლა თან ვეცნობი კიდე კომენტარებსაც აქ და ეგრეა რა რეალურად მართლა ეგრე იყო რა და თვითონ კიდე ამბობდა იმას რომ ხა შენ წარმოვიდგინე მაგას ჰქონდა ძალიან მაგარი იდეა აი საბჭოთა ენციკლოპედიას ვარ გაცნობილი დისტანციურადაც და სერიოზული იდეა ჰქონდა ეგეთი რომ ეს თქვა მე მგონი 50-იან წლებში ჯერ კიდე მე გავხსნი საზღვრებს რომ კაპიტალისტურმა ამერიკამ და შემდგომ უკვე ევროპამ ნახოს რა ხდება და როგორ ცხოვრება საბჭოეთშიო გენიალური სიტყვები იყო მისი რანაირად მოხდებოდა გახსნა ვერ გეტყვი ხა ანუ რა შეიძლება რაღაც ჩარჩო მაინც ყოფილიყო მაგრამ მას სურდა რომ სხვა ქვეყნებსაც დაენახათ თუ რანაირი ცხოვრება იყო საბჭოთა კავშირში გამიგე და საბჭოთა კავშირს კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ ბევრი პლუსი ჰქონდა მინუსი რაც იყო თქვი და რის გამოც ვეწინააღმდეგები და ყოველთვის შევეწინააღმდეგები მაგას ხო მაგრამ ბევრი პლუსი იყო რეალურად რა და არც ეხა აი მაგალითად კიდე არ შემიძლია რომ რადგან წავედით ასე ვთქვათ უშუალოდ რუსეთთან აი ეს კითხვა მე მგონი შენც გაინტერესებდა ხო ეს ბოჭორიშვილის განცხადება განსაკუთრებით მან უნდა გადავიდეთ აუცილებლად იმიტომ რომ აქ არის საუბარი ქვეყნის საგარეო კუთხით პირველ პირზე როგორ შეაფასებ მას როგორც ქვეყნის საგარეო კუთხით პირველ პირს და მის ამ განცხადებას რაც გააკეთა რუსეთთან მიმართებაში და ზოგადად მინდა ვისაუბროთ აუცილებლობაზე თუ რამდენად აუცილებელია ჩვენ შემთხვევაში ჩვენი ქვეყნის მოცემულობიდან რუსეთთან საუბრის დაწყება ძალიან კარგი კითხვაა ზოგადად მე აი კარგად ვერ შევაფასებ რა ვერანაირად იმიტომ რომ მისი განცხადება რომ ესე იგი რა გამოდის კაცო აგერ ყავს ყურის ძირში ამხელა მეზობელი და ტრამპი რომელმაც ბოლომდე აურია მაგასთან ურთიერთობა გვინდა თუმცა რუსეთთან ურთიერთობა ისევ არ გვინდა და რუსეთთან რო საქართველოს არ აქვს ურთიერთობა ეს რის ფასად უჯდება ჩვენ ქვეყანას ბოლო 35 წელი კარგად ხედავთ წინა ერთ გადაცემაში ეს ბატონი კობა იყო ხო მე მგონი დღემდე პატივისცემით მოიხსენებ კაცო მაგ ადამიანს ანუ დავამთავრებ ჩემს რა უბრალოდ აი 90-იან წლებზე მინდა კიდე ყურადღება რომ დავამახვილო რომ რატომ მოხდა თუნდაც რუსეთ-საქართველოს შორის ომი და რატომ არის დღემდე რადგან ეს კითხვა დავსვით ანუ მაგას რო არ შევიხოთ ფიზიკურად არ გამოვა შეიძლება რა მაშინ გამოვა რომ კონკრეტულ პატარა კითხვას უნდა გასცე პასუხი ლოკალურად დღევანდელი მოცემულობით და კარგი რაკურსი მინდა იმიტომ რომ ღრმა კითხვა არის და ამას მინდა რომ თან ვერც დამცალდა მაშინ საუბარი რა და ელცინი ჩემო კარგო ამას ბევრი არა მარტო რუსი არამედ სხვა პოლიტიკოსებიც აღნიშნავენ მე ვერ დავაბრალებ ამ ადამიანს ბოლომდე პროამერიკულ ლოჟაში ყოფნის წევრობას
ის ატარებდა ევროპულ, მათ შორის ნეოლიბერალურ ურიების იდეოლოგიასაც კი, მაგრამ როდესაც საქმე მოვიდა კავკასიამდე, ნაწილობრივ ამ ადამიანმა ჩართო უკვე გონებაც, ესე გამოჩნდა ხა ფაქტები მეტყველებს ამაზე, ხო? მე ფაქტებით ვაჯამებ და ვაანალიზებ სიტუაციას და არა მარტო იმაზე თუ სხვამ რა თქვა, ან როდის რა განცხადება გააკეთა ამ ადამიანმა, იმიტომ რომ განცხადება ერთია. ეხა განცხადებით ერდოღანიც იმუქრება ხოლმე ძალიან ბევრს, მაგრამ აკეთებს ეხლა განცხადებით ტრამპიც 1000 რაღაცას დააბრეხობს და 2 წუთში სხვა სამინისტროს აკეთებს, ეგ არაფერი. ქმედებაა მთავარი. კი ბატონო, ამიტომ იქ ნატოს მუხლებში და კანონებში ბიჭო პირდაპირ არის გაწერილი. ქვეყანა, რომელიც დაქსაქსულია, ტერიტორიები ჩამოჭრილი აქვს, არ არის შემდგარი, ის ქვეყანა ალიანსში ვერ გაწევრიანდები უბრალოდ რა, ვერ მოხდება შენ მაშინ რაღაც უნდა გადააკეთონ ის კოდექსი და კანონი, რამენაირად უნდა მიგიღონ, ხო? რატო დაიწყო ეს ომი იგივე თუნდაც პუტინმა მაგალითად აი უკრაინასთან და მე მაშინაც ვთქვი და ეხლაც ვიტყვი, მოусმინეთ სულ ყველამ, მოусმინეთ თქვენდალოსული შვილებო. ერთი დღით ადრე, როდესაც რუსეთის პრეზიდენტი იწყებდა ომს უკრაინასთან, იმ ღამეს ხო გააკეთა მაგან პირდაპირ ეთერის ჩანაწერი ხო ქონდა რა, იმ განცხადებაში იძახის ჩვენ არ გვიშვებთ მიმართა ნატოს და ევროკავშირს და მთელ დასავლეთს ახლოს, რომ გქონდეს კონტაქტი, კარგი თბილი ურთიერთობა, მეტიც ჩვენ ვართ დიფერენცირებული მხარეები, დრო იყო, როდესაც წაიყვანეთ სლავური სახელმწიფოები, მიაყოლეთ თურქეთის ზედ და ეხლა მოხვედით უკრაინასთან. პირდაპირ იძახის ამას მე თუ მოусმინეთ, თქვენ ვერ მოусმინეთ, კაცო? და საქმე რაში მდგომარეობდა, რომ შენ ეხლა მის ბიოლოგიურ ძმასთან უკრაინასთან მიხვედი, ხო? კაცო, რო გამოჭიმე ეს ისინი, რა ქვია, საზენიტო რადარები და შეგიძლია რომ გამშვები პუნქტები დაალაგო და 5-10 წუთში, ესე იგი ეს რაკეტები იქნებიან მოსკოვის შემოგარენში. ესე არა? მოგცემს ის იმის უფლებას, რომ შენ ეს გააკეთო? ბიჭო, ანალოგიური რაღაც მოხდა 90-იან წლებში, კაცო, საქართველოს-რუსეთის კონფლიქტთან დაკავშირებით და ტყუილს ვიძახი რა, ეხა შეიძლება ვიღაცას ჰქონდეს ჩემზე კიდევ უფრო ორიგინალური აზრი მოусმენ. განა არ მოусმენ, ვიღაცამ შეიძლება მართლა ისე გამახედოს ეხლა აი ამ საკითხზე, რომ გავჩუნდე რა საერთოდ, მაგრამ მე თვითონაც ბევრთან მისაუბრია კაცო ამ თემაზე, ბევრ პოლიტოლოგთანაც და ეს აი ფაქტებით ესე გამოდის, ხვდები, რომ კავკასიამდე მოვიდა აი ეს მთელი ლიბერალური და მთელი ევროპული, ასე ვთქვათ, დიასპორა, ხო? მოვიდა კავკასიამდე და უკვე საქართველოს და სხვა შემოგარენის უკვე კავკასიის ქვეყნების ანექსიას აპირებდა რა, ხა ეს ანექსია გამოდის, მეტი კი არაფერი, რომ აი რასაც აკეთებს მაგალითად დღევანდელ დღეს ამერიკის შეერთებული შტატები, ესე იგი შეერთებულ შტატებს აი ისრაელს ხო უნდა საკუთარი რელიგიური იდეების გატარება და შეერთებული შტატების რამდენიმე უშუალოდ ამერიკელ დარეხვილ პოლიტიკოს რა უნდა ნახე, ესე იგი შტატებიდან შენ გინდა ხელი გადაწიო აზიაში უკვე. ვინ გადაგაწევინებს მაგ ხელს მითხარი თორე კი? ესე იგი ხელს ყოფ, ხვდები უკვე სად ყოფ, საიდან სად ყოფ ხელს დააკვირდი აბა და ანალოგიური რაღაცის გაკეთება უნდა და ნატოს ევროკავშირს რომ გადმოწიეს ხელი კავკასიაში და კავკასია ყოველთვის იყო რუსეთის კონტროლის ქვეშ. ეს ახლა ვიღაცას მოსწონს თუ ვიღაცას არ მოსწონს, აი ხა აი ხშირად ვამბობ ხოლმე მე ესეთ რაღაცას. გიორგი, მოტანებაზე არ არის ობიექტური მოცემულობა. დავამთავრებ რა ნახე, ხშირად ვამბობ ხოლმე ეგეთ რაღაცას რომ შენ რო იყო, აი საქართველოს ხარ, შენ რო იყო მაგალითად დღეს რუსეთის ადგილას შენ კავკასიის კონტროლს არ დააპირებდი? როგორ არ დააპირებდი, ხო? ანუ შენ რომ ის ადგილას იყო, აი დიპლომატიაც და ეხლა ჩემი სფეროს წარმომადგენლები ხშირად დიპლომატებს ვჭირდებით ხოლმე, რა, ჩვენ თვითონაც და ანუ როგორი ის გვაქვს, იცი, ანუ აი დამოკიდებულება, რომ აი დიპლომატიური კუთხის ადამიანები მაინც
დუალურად უყურებენ ორ მიმართულებას. ხო, პირველი მიმართულება ეს არის ყოველთვის არა მარტო ის თუ შენ რას ფიქრობ, არამედ მოწინააღმდეგე რას ფიქრობს, მეორე მხარე რას ფიქრობს, გამიგე? ამიტომ თუ შენ არ შეგიძლია მედლის ორი მხარით უყურება, შანსი არ არის ვერც მეცნიერულ, ვერც პოლიტოლოგიურ, ვერანაირ იდეებს ბოლომდე ვერ გაიგებ. და ყოველთვის იქნები წაგებულ პოზიციაში, ისე როგორ პოზიციაში იქნები ადამიანები, რომლებიც აი ჭიჭყინებენ, რაღაცა არ მოეწონებათ, პატარა ბავშვებივით იჩხუბებენ და მერე ეძებენ ხოლმე დანაშაულის ძიებას სხვაგან. და მოდი რა ჩვენ ცოტა ავწიოთ, ხო, ჩვენი აზროვნება და ცოტა აბა კარგად შევხედოთ, რომ რის გამო ხდება ეს ყოველივე. შენ რო იმის ადგილას იყო პირობითად, შენ როგორ მოიქცეოდი, ის იცავს, ის ეხა მე კი არ ეხა ისე კი არ გამიგოს ვიღაცამ, რომ აი გამგები გაიგებს. ხა მე საქართველოს პოზიციიდან ვლაპარაკობ ისევ და ისევ, თორე სულ არ მაინტერესებს ეხლა გეხვეწები, დიდი ინტერესი არც ჩრდილოეთისადმი არ მაქვს, არც ამერიკა, ხა ვინც მიცნობს ყოველ შემთხვევაში იმან ხო იცის რეალურად, არა? საქართველოს პოზიციიდან ვლაპარაკობ, თქვენ დალოცვილი შვილებო, რომ ამას პოლიტიკური კუთხით სხვანაირად ვერ შეხედავ. აი მაგ განცხადებამ რაც მაქალმა გააკეთა, ხო? რა მოუტანა საქართველოს ბოლო 35 წელი მითხარი, აბა? ძალიან ისა ნუკის გავცემ პასუხს, თუ ვინმე შევიდა ნატოში, ისა რა ქვია ნუკი, ეს ზუსტად ეგ აღიქვა რუსეთმა დაგროვდა მაგდენი, დაგროვდა, მოახლოვდა ეს ტრადარიან რა ფაქტობრივად, აი შერაცხულები ხა, როგორ გითხრა ჩემო კარგო, ეს ორი ბანაკი, ერთიც იმპერიალისტურია, მეორეც იმპერიალისტურია, ხვდები და ეს არის მცოცავი ოკუპაცია, რომ შენი დაქვემდებარების ქვეშ რომელი ქვეყნებიც არიან, მე ის ქვეყნები შენ უნდა წაგართვა, ხვდები? ეს სფეროებზე საუბრობ ეხლა. ეს დათესავს უფრო მეტ შუღლს, უფრო მეტ, ასე ვთქვათ, გააღრმავებს დაპირისპირებას და ადრე თუ გვიან მე ეს იმპერიალისტური სახელმწიფო ქვეყნები შეეჯახებიან, აი შეასკადებიან ერთმანეთს. ეს მოხდა იგივე თუნდაც რუსეთ-უკრაინის ომთან დაკავშირებით. პირდაპირ ეგ მოხდა. ხო, ამიტომ ვისაც ამდენი არ გესმით, ეხა კი ბატონო, ეს თქვენი ის არის, რა ქვია, და კიდე ერთი რაღაცა რა. ასე ვთქვათ, თუნდაც იგივე აი ამ ომმა ისრაელთან დაკავშირებით კიდე რაც ხდება, ისრაელ-ამერიკის ომთან დაკავშირებით, პირდაპირ ანახა როგორი რაღაცა, იცი? ანახა ის, რომ საერთაშორისო სამართლის ნორმები აღარ არსებობს, პოლიტიკაში აღარ არსებობს ეს რა. მართალია ის, ვინც განაკანონით მართალია, ვისაც ძალა აქვს. ხო და ეს ეხა მორალურად ცუდია, ბუნებრივია, სულიერადაც მორალურადაც ძალიან ცუდია, მაგრამ დღეს მაგას ვხედავთ, კაცო, იმიტომ რომ რას წარმოვიდგენდი ეხა 2026 წელს, მე ვერ წარმოვიდგენდი, ეხა ალბათ ვერც თქვენ ვერ წარმოვიდგენდით. ირანი თუ ვიღაცა შეეცოდებოდა, ეხა გეხვეწები და ირანზე თუ იმას იტყოდა, ეხა ადამიანი რომ აი, მაგრამ ძალიან სულ რაღაცას აკეთებენ, იცი? ჩვენ ვხედავთ, რომ ესპანეთი, იგივე ბელგია, მთელი უკვე პოლონეთში ამხელა ანტი-ამერიკული გამოსვლებია მათ სეიმში, მთელი ესე იგი ევროპის, ასე ვთქვათ, სახელმწიფოები უკვე მაგარ დაპირისპირებაში იმყოფებიან რა ისრაელის და ამერიკის გაერთიანებულ კოალიციასთან და ამიტომ ჩემი პროგნოზიც ეგეთი არის. ნახე, რომ ეს ომის დროებით გაჩერდა, არა საბოლოოდ, მე ვფიქრობ, რომ დროებით გაჩერებულია, არ არის გამორიცხული, რომ ცოტა ხანში, რამდენიმე დღეში ისევ განახლდეს, დაამთავრებთ ახლა, ისევ განახლდეს, მაგრამ არც ის არ გამოიკვირდება, რომ თუ კარგად გაჩერდა, აი რაღაც პერიოდები თუ გაიყინა, მაშინ დიდი ალბათობით ომები გაგრძელდება ისევ ლათინო ამერიკისკენ და გრენლანდიის საკითხი წამოიწევს წინახალს. გიო, ნახე რა მინდოდა მეკითხა, გაყინული ომი კი ბატონო იყო ატომური საფრთხეც და მაგ საფრთხემ თუ ჩაიარა ატომის საფრთხე. არა, არ ჩაუვიდა. ეს ატომი პირდაპირ გეტყვით, რომ ეს ატომი და ატომური ომები თვითონ წმინდანებსაც აქვთ ნაწინასწარმეტყველები. შენ იცი რომ ეთეოლოგიურ სამყაროს კარგად ვიცნობ და
ხალხო, ვინც არიცით, მე თვითონ კარგად ვიცნობ კოსმოლოგიურ სამყაროსაც, ხო, შედაპირგეთყვით ამასაც, ამიტომ საშიც რა ხდება, კარგად ვაკვირდები და ვადევნებ ამ პროცესებს რა. ერთ-ერთ ეს ცოტა, აი თეკლამ კარგად აღნიშნა რა ეს ყველაფერი, რომ მრავალმხრივი პროფილი მაქვს რა, იმიტომ რომ ჩემს გვერდზეც აი მომნახოთ შეგიძლიათ გიორგი ლობჯანიძე და ვიმეგობროთ, კონდეს კავშირი, კონდეს ურთიერთობა, რა ვიცი, ახავთ ალბათ რაღაცებს საინტერესოს გაეცნობით, იმიტომ რომ შევლობ ფაქტობრივად ყველაფერზე. ნახე გიო აღსანიშნავი ის არის ჩვენს მსჯელობაში ყოველთვის რომ მარტო ერთი კუთხით ან მარტო პოლიტიკურით, ან მარტო თეოლოგიურით არაფასებ, ან მარტო კულტურული გადმოსახედიდან არაფასებ პროცესებს ტანდემში სრულიად აი ყველა პროცესს აკვირდები, ყველა განცხადებებს აქედან იქედან ეცნობი და მე ჯამში კრავ ამას და საკუთარ ანალიზს ხოლმე და ეს არის საინტერესო რატომ ანალიზის გაკეთება კი ბატონო კონკრეტული ერთი განცხადების, ორი განცხადების მარტივია შედარებით, მაგრამ როდესაც თლიან საერთო სურათზე პაზლებს შეაგროვებ და უკვე კარტინკა შეიკრება, როგორც ეს სურათი შეიკრება და მე ამაზე მთლიან პროგნოზს აკეთებ შენსაც და ანალიზს უკეთებ იმ ყველაფერს რაც არის, თან მით უმეტეს რომ არც ერთ სფეროს არ ტოვებ, ყველა კუთხით ცდილობ ამას შევუფუთო. ამიტომ მე ამახება ესეთი კარგი მეგობარი რომ მყავს და ამიტომ გაკეთებ ხშირად და გიწევ ხოლმე. ქართულად უწერია გიორგის თავის Facebook-ზე, გიორგი ლობჯანიძე, თუ ვერ იპოვეთ შეგიძლიათ მეც მომწეროთ პირადში, TikTok-ზეც, Facebook-ზეც და დაგამატებინეთ, პრობლემა არ იქნება. ძირითადი, ხო, აი ერთ პატარა სიტყვასაც ვიტყვი, რომ ძირითადი ნიშა მაქვს სოციალური ფსიქოლოგია, პოლიტიკა, ჟურნალისტიკა, სულიერება, ტირე გვერდზე, ეზოთერული სამყარო, დაუფარავად ვამბობ ამას, რომ ვიღაცას კითხვის ნიშნები არ გაუჩნდეს, იმიტომ რომ ცაშიც რა ხდება, კარგად ვიცი მე ეს ყველაფერი უკვე 10 წელია დაახლოებით. და პლუს მაგას ყველა ის ძირითადი მოვლენა, სადაც ვხედავ დაჩაგრულობას და სადაც ვხედავ რომ რაღაც ისი არ არის როგორც უნდა იყოს, ამ თუ კარგს დავინახავ, მაგასაც ვიტყვი კაცო რომ ეს პირიქით კარგია და მორჩა. ჩემი ნიშა ეს არის ძირითადად რა. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ კიდევ ერთ საკითხს ატომთან დაკავშირებით, ეს ატომური ომი აუცილებლად მოხდება თეკლა. მე მეცაც ვიტყვი რომ აი ეს ბინძური ორგანიზაცია რო არის იმისი ჯანდასვის რა ქვია ამოვიწყდა მაგას ჯანმო ხო ჯანმოსი და ეს ტედროსი რო არის შავი კაცი მართლა ეს თვითონაც რო ვერ გაიგო მე მგონი ეს რა ჩამოსხმა და რა არის საერთოდ ხო ერთი სული აქვს ამას ვიძახი მე დაახლოებით კორონას მერე უკვე მე-6 წელია მაგას ვამბობ რა ხალხო მე-6 წელია მაგას ვიძახი რომ ძალიან დიდი ალბათობით მომდევნო პანდემია აი თავს ვერ დავდებ, მაგრამ 90%-ით დარწმუნებული ვარ თუ მეტით არა რა. აი 90%-ით დარწმუნებული ვარ ამაში თუ მეტით არა, რომ მომდევნო პანდემია დაიწყება მაშინ, როდესაც ატომს გაუშვებენ. ეს არის ერთ-ერთი მაგათი ჩანაფიქრი და ვერსია. ნუ ვერ გეტყვით ახლა ასე ვთქვათ კონკრეტულად აი ამ მიმართულებას როდის იქნება ახლა ეს ყველაფერი, მაგრამ თუ კონფლიქტები არ დასრულდა, თუ გადაიზარდა უფრო მე დაპირისპირებაში ისეთი სწრაფი ტემპებით, როგორც ახლა მიდის, ყველა ვარიანტში იცოდეთ, რომ ეგ არის გზაში, უბრალოდ ნუ შეგეშინდებათ იმისა, რომ აი ბევრს ეშინია იცი და მეუნებიან, რომ ატომს რო ისვრიან დამთავრდება დედამიწაზე სიცოცხლე. დედამიწაზე სიცოცხლე არ დამთავრდება, ეხლა არც ბიბლიაში და არც ერთ წმინდა წერილში ეგრე არ თავრდება სიცოცხლე, მაგრამ მრავალი წავა ამ ქვეყნიდან, ბევრი დაშავდება, ბევრი დაზიანდება, თუმცა ეს ის მოვლენებია და ის კონკრეტული ჩანართია, რისი გავლაც დედამიწას ადრე თუ გვიან მოუწევს ხალხო და ხო აი 33-35 წლებში იქნება პანდემია. ნუ არ არის გამორიცხული მაგ წლებშიც იყოს პანდემია. სავსებით შესაძლებელია რომ ეგრეც მოხდეს და მე მგონი გავეცი ხო აი თქვენს კითხვაზე პასუხი რომ დიდი ალბათობით მოკლედ მაგ წლებში იქნება მომდევნო წლებში ასე ვთქვათ პანდემიური გააქტიურებები რა. ეხლა ნახე კიდე აზრი მინდა ის გამახვილება. თუ კი ეს თემა მოწურე, მინდა კიდე ახლა ერთი თემა წამოვწიოთ საქართველოს სულიერი მისია ზოგადად რა არის. ხო, აი ეს თემა რო გაშალო კარგად. საქართველოს სულიერი მისია ყოველთვის იყო დაკავშირებული, ახლა დღესაც შემეკითხა ერთმა მომწერა სოციალურ ქსელში, ნუ ჯერ ხო
უზომოდ ბევრი ადამიანი პირადში მწერს ხოლმე ხანდახან აი ბოდიში თუ ვინმე მისმენთ ეხა აქედან და ვერ ვახერხებ ეხა პასუხის გაცემას ძლივს ვიპოვე კიდე ეგ მესიჯი რომ აი რა უნდა მოხდესო რომ ისა ეშველოსო ჩვენ ქვეყანასო რა და დაუფარავად მივწერე არც მაინტერესებდა რას იფიქრებდა ეხა იმიტომ რომ უხსენე ადამიანს იქ ის ეს ნუ რაღაც ის ეს რა ხა როგორი მომენტია იცი რომ სანამ ჩემოკარგო ქვეყანა უფალს არ დაუბრუნდება პირდაპირ გეუბნებით რომ აი როდის ეშველება საქართველოს ეშველება მაშინ როდესაც პირს იბრუნებს უფლისკენ ღვთისმშობლისკენ წმინდანებისკენ როდესაც ჩვენი ქვეყნის ისტორია გახდება ერში დაფასებული საზოგადოება აწევს თავის საგანმანათლებლო თამასას და ერი აღარ იქნება ერთმანეთისადმი უპირველეს ყოვლისა ერთმანეთისადმი ნეგატიურად განწყობილი. აი მაშინ უკვე ჩვენ შედეგები აუცილებლად გვექნება და წინსვლაზე ფიქრი იქნება შესაძლებელი. რაც შეეხება სულიერ მისიას, კიდევ სხვა სულიერ მისიას, ხო? მე არ ვიცი ხა რა ინფორმაციასაც თქვენ გეტყვით, შედარებით ახალგაზრდებმა არ გონია იცოდნენ, მაგრამ ასე ვთქვათ, დიდმა ხალხმა, აი ჩემ ხელებმა, შენ ხელებმა, ცოტა პატარებმა, ცოტა დიდებმა, მაგათ უნდა იცოდნენ წესით, რომ ეგეც ბერგაბრიელს აქვს ნათქვამი. რუსთაველზე დღეს სადაც არის დღევანდელი პარლამენტი. მაგ პარლამენტის შენობის ადგილას იყო სობოროს ეს მებრძოლთა ეკლესია რა, ტაძარი და ასე ვთქვათ, ეს ტაძარი ხო, ძირითადად არის კიდე რასთან დაკავშირებული, ნახე, მე რაც ვიცი კიდე ინფორმაციულად, იქ ტაძარში იყო განსასვენებელი ადგილის ეს ნეკრო, ასე ვთქვათ, მაგიური ძირითადად. ეხლა წარმოიდგინე სასაფლაო, ფაქტობრივად სასაფლაო ცალკე, ამაზე დამატებული მანდარის ეკლესია. ეს ეკლესია დაანგრიეს მაგ ეკლესიისა და საფლავების ნარჩენებზე პარლამენტი ააშენეს და ერთ-ერთ პატარა ოთახი არის დაბლა სარდაფს რო ეძახიან ეკლესიის აი კანდელი ანთია იქ და მაღლა მართავს ხელისუფალი დიქტატს. ეხა ბიჭო მე არ ვიცი ესე იგი აი ვიცინო ვიტირო და ბერმა გაბრიელმა პირდაპირ თქვა ეგ რომ სანამ ექვები არ დაუბრუნდება თავის ადგილს და არ სხვერპლს ითხოვს რუსთაველის ადგილი დააკვირდით ხალხო როგორც კი რაღაც იქნება ქვეყანაში აი პატარა გაფართხალება და პირდაპირ აქცია და ხალხს ახსენდება რომელი ადგილი რუსთაველის გამზირი ესე არ არის ეს ადგილი აი სხვერპლს ითხოვს როგორც აი ყვირის ადგილი გეძახის ფაქტობრივად რომ უნდა უშველო იქაურობას კი ბატონო ალექსანდრე ნეველის სახელობის ზუსტად არ მახსოვდა ეხა ვის სახელობის იყო და საქმე მაგაში მდგომარეობს რომ აი სანამ ეგ ენერგეტიკულად ეგ ადგილი არ გაიწმინდება იქამდე თქვენ აი ვიც არ უნდა მოვიდეს ხელისუფლებაში სულ რომ ძალიან მაგარი ის იყოს რა ადამიანი იყოს ნათლად აი შავი თეთრზე გეუბნებით რომ იქ ენერგეტიკულად არის ისეთი დაბინძურება ანუ ნახე საეკლესიო ენერგია ცალკეა ნეკრომაგიური ეზოთერული კუთხით ვიტყვი ოკულტური კუთხით ვიტყვი ენერგია ცალკეა მანდ გარეული და პოლიტიკური უკვე ესე იგი სამოქალაქო ენერგია ცალკეა გარეული შენ ხვდები ხა რამხელა ქაოსში უწევს ერთ ცხოვრება და მაგ ადგილას ზუსტად მაგ ბუნკერში ესროლეს ზვიადის და მანდ ესე იგი ერთადერთი ერიშვილი გამოჩნდა რომელსაც შეეძლო ქვეყანას სიტუაციის დაალაგება და ისიც კი ქვეყნიდან გაისტუმრეს ეხა როგორ უნდა გეშველოს მითხარი რაღაცის თქმა გინდოდა მე მგონი და აბა კომენტარში აღნიშნეს და მიაქცია ყურადღება თქო ფუნიკულიური არის იმ ტაძრის ქვებით აშენებული და ეგრე ქონდა მამა გაბრიელსაც წინასწარმეტყველები სანამ ის ქვები არ დაუბრუნდება თავის ადგილს არ დაიგრევა ეს პარლამენტი და ტაძარი თავის არის ხა კომენტარსაც წერენ ანუ მე ვერ გეტყვით რა ეს რა ტაძარი იყო და ის ეს თვითონ ბერ გაბრიელსაც აქვს ჩემო კარგო ნათქვამი შავით თეთრზე რა რომ აი ეს მოხდა და ამიტომ შესაძლებელია დამიჯერეთ უბრალოდ მანდ სანამ არ შეიცვლება ეგ რეალობა იქამდე მძიმე ხალხო ანუ პოლიტიკური კუთხით ქვეყანაში იქნება ძალიან მძიმე მდგომარეობა რა
და თხოვნა მექნება კიდე თითოეული თქვენგანისადმი რომ გამოდით სუბიექტური აზროვნებიდან ნახე ადამიანი მე მესმის დაცემული არსებაა და დაცემის დღიდან მოყოლებული შედავლოთ სულიშვილო დაცემული იმიტომ ხარ რომ შენს ინდივიდუალურ სიმართლეს იტყვი აბა ობიექტურ რეალობას ხო არ იტყვია რა მაგრამ უნდა ისწავლოთ რა ხალხო როგორმე ჩემ თავსაც შეუნები მაგას არა მარტო თქვენ ჩემი თავის ჩათვლით და მე სულ ვცდილობ ხოლმე რომ დაიცვათ სამართლიანობა ორადორ რაღაცას შეუძლია რომ ადამიანი გადააყენოს რელსებიდან პირველი ეს არის გაუცნობიერებლად დიდი სიყვარული და მეორე სიძულვილი აი როდესაც ვიღაც ან რაღაც ძალიან გიყვარს ან ძალიან გძულს ასეთ შემთხვევაში სწორი განსჯა არ არის ადამიანის საქმე მაგრამ შეფასება დავარქვათ აი სწორი ანალიზი გვიჭირს გამიგე მაგრამ ობიექტურობის სადავეს გიკარგავს გიკარგავს რა აი თვალებს გიბინდავს გამიგე და ეს სახეზე უკვე ღრუბელი ბრაზის ღრუბელი ხანდახან ხან ბრაზის ხან სიყვარულის გეფარება და ყველა და ყველაფერი შეგიძლია რომ ამ დროს გაანადგურო ამიტომ ეცადეთ რომ მე არ მაინტერესებს სუბიექტუ აი იმ დონეზე მყავს ხოლმე ხანდახან აი სუბიექტურობა აუცილებელია მაგრამ სუბიექტურობა მე ბოლოს აი ამდენი შეხვედრების და ამდენი იმის შემყურე გემოვნების საკითხში თუ ვიტყვი ხოლმე ხანდახან რომ აი ამ წამს მიჭირავს მაგალითად მწვანე ფერის კალამი და მწვანე ფერი მომწონს ხვდები რა ვიცი ხა აი მწვანე ლურჯი ეს ფერები შავიც ნაწილობრივ მომწონს რა ვიცი რა და ეს არის გემოვნების ამბავი ხო ხო და შეხედე როდესაც ჩვენ ვეხებით უფრო მაღალ მატერიებს ანუ აი პირადი სუბიექტურობის მიღმა მატერიებს ხო იქ უკვე ჩვენ და მე პირადად ხანდახან საკუთარი აზრი აღარ მაინტერესებს იმიტომ რომ საკუთარით კი არ უნდა ისაუბრო სიმართლე რაც არის იმით უნდა ისაუბრო ხვდები და შენ შეიძლება ეშმაკი იმიტომ ებრძვის ადამიანს რომ დაინახო თუნდაც და იმ წამს შენი შინაგანი ხმის ერთი მხარე არ იყოს სწორ პოზიციაზე მაგრამ მეორე მხარემ რომელიც გეუბნება რომ აი სწორი ეს არის უნდა გადაწონო და უნდა თქვა რომ აი სწორია ეს და უნდა აჯობო შენ თავს ხვდები ეს მომენტია რა და მე ვცდილობ ხოლმე ხა არ მინდა რომ რაღაც მედიდურად კი არ მინდა წამოვშტია რაღაც ამპარტამობად მაგრამ წლები უკვე მივეჩვიე მაგას რომ ჩემსას არ ვიძახი არაფერს რაც არის სწორი ვამბობ იმას რომ ხა ვიღაცას მოეწონება ეს ვიღაცას არ მოეწონება თუ რაღაცა არ ვიცით ქვედალოცვილი შვილებო იმასაც ვიტყვი რომ ეს არ ვიცი ამაზე არ ამოქვს ცნობა და როგორ ვისაუბრო ხა ხო სტალინი ვახსენე სხვათა შორის ისა რა ქვია თეკლა და აი შანსი არ არის ეგ ისტორია რო არ მოუყვე რა ესეთი ცნობილი პიროვნება იყო მეფის რუსეთის მოღვაწეობისას რომელსაც ერქვა გრიგორი რასპუტინი ბევრისთვის საზარელი პიროვნება, ბევრისთვის წმინდანი, ბევრისთვის მეფის ერთგული, მაგრამ გარკვეული კატეგორია ადამიანებისთვის მძიმედ შესაფასებელი. ყველა ვარიანტში, რასაც ვერ დაუკარგავთ ალბათ ამ ადამიანს, არის ის შინაგანი ნიჭები და უნარები, რა ძალაც ჰქონდა. ეს ჰემოფილიით იყო და ეს ალექსანდრე ხო ის უფლისწული ასე ვთქვათ დაავადებული და ის შველი და ის კურნავდა ხო ეს ნიკოლოზის ვაჟს და ესეც მეტყველებს იმაზე რომ ამ ადამიანს ჰქონდა ნიჭები და უნარები და აი ეს კგბ-ს ფაილებში გამოჟონა რამდენიმე წლის ინფორმაციამ და იქ არის ესეთი მონაკვეთი აღწერილი სადაც შავით თეთრზე წერია რომ სტალინს ჰქონდა მეგონი 10-იან წლებში ჯერ კიდე ხო 10-იან წლებში იყო ეს სანამ მოკლავდნენ ცოტა ხნით ადრე რასპუტინს პეტერბურგში იყო თუ სწორად მახსოვს რა ერთ-ერთ ჰოსპიტალში მოხვდა სტალინი განსაკუთრებით იმ პალატასთან ახლოს სადაც იწვა რასპუტინი და პალატის კარიო ოდნავ გაიღო და დავინახეო ესეთი შემზარავი სახის ადამიანი ის ხო ძალიან შემზარავი სახე ჰქონდა რა ამ პიროვნებას და შევედიო რა დამიზახაო რაღაცნაირად და შევედიო და შემომხედაო და ჯერო ვინ ხარო კარგად ვერ მიხვდაო და მე უთხარიო ვინც ვიყავიო ხო და აი პატარა ჯვარი ქონდაო გაკეთებული ბზისგან
და ეს ბზაო, ეს ერთგვარი შეიძლება ხელდასხმაც გააკეთა, არ ვიცი, დამოდო მარჯვენა მხარზეო, ჯვარი გადამსახაო და მითხრაო. მე ამ ქვეყნიდან მალე გავალო, მაგრამ შენო ამ იმპერიის მართველი იქნებიო. და მოხდა კიდეც, ხო, იმპერიის მართველი იყო. ეს სხვადასხვის არ არის მაინც და მაინც ცნობილი ისტორია, ამიტომ შენს აუდიტორიასთანაც მინდოდა რომ აი ორი მართლა დიდი პიროვნება შეხვდა ერთმანეთს, ბევრისთვის ორივე ნაძირალა, ბევრისთვის ორივე წმინდანია, მაგრამ ფაქტია რომ ესეთი გენიალური შეხვედრა იყო 10-იან წლებში, გასული საუკუნის 10-იან წლებში ამ პიროვნებებს შორის რა. კიდე ამინდა ეხა აქ რო თქვა რომ გამოვრჩეს. სულიერ მისიაზე რადგან ვლაპარაკობდით გიორგი ჩვენი ქვეყნის მინდა შენთან მე პირად საუბარში მქონდა ეგ თემა და რაღაც დოზით მინდა ისაუბრო ჩვენი პატრიარქის ილია მეორის. ეხა ნახეთ მე ბრალს ვერავინ ვერ დამდებს ამაში, გამორიცხული ამბავია, ვიტყვი პირდაპირ. ну მოხდა ეხა როგორი რაღაცა პატრიარქის ხოთშორის მეც მქონდა წდომა ეხა და ვიტყვი რა ეხა მაგასაც იმიტომ რომ ბევრმა თქვა გამოვიდა ეხა ეგ თვითონ ჰოსპიტალიდანაც გამოვიდა ეგ ინფორმაციები და 16-ში არის ჩემი დაბადების დღეც მარტს სამწუხაროდ მაინც და მაინც ჩემს დაბადების დღეზე მოხდა ეხა ეგ ამბავი და 16-ში როდესაც დააწვინეს ნუ ეგეთი სიტყვები თქვა რომ ხვალიდან დაიწყებაო მეორედ მოსვლაო. არ ვიცი ხა ეს მისი სიტყვებია. ერთი რამ ცხადია რომ ეს იყო გენიალური პიროვნება. ბევრი ლანძღავს, ბევრი ძალიან სულად აფასებს მის პიროვნებას, მაგრამ არავის არ ურჩევ, ვიცი? აი, არ ურჩევ რა. თუმეტე სასულიერო პირის ვეხებით იყო უმბერაზი პიროვნება საქართველოში არის დამოუკიდებელი სამრევლოებიც იქნებიან ესენი პერი ნიკოლოზი იქნება თუ სხვა არიან ხა აღარ მინდა ყოველას ჩამოთვლა და მე სულ ვიძახი ხოლმე ნახე ესეთ რაღაცას ვამბობ რომ თუ ჩვენ ვეხებით უშუალოდ თეოლოგიურ მიმართულებას ხო თეოლოგიური კუთხითაც სულ პირველ ლაივში აი ჩვენი ლაივი როდესაც იყო მე მაშინაც ვახსენე და ეხლაც არ მოვერიდები ხა ამის ხსენებას რომ ეკლესიას და ზოგადად მართლმადიდებლურ სამყაროს ხალხო ახსოვს დაპირისპირებული მხარეებიც ერთმანეთთან ანუ ნახე იყვნენ მღვდელმთავრები რომლებიც სიცოცხლეშივე ერჩოდნენ ერთმანეთს მაგრამ ისტორიამ ერთი მხარეც და მეორე მხარეც შერაცხა წმინდანად გამიგე? ესეთები მე ჩამოვთვალე ჩემს წინა ეთერში და ეხა ამაზე აღარ წავალ, იმიტომ რომ შორს წაგვიყვანს ეხა საუბარი, ამიტომ ჩვენ ფიზიკურად არ ვიცით ვისთან რა მოხდა, სადრა დაპირისპირება იყო, რატო ებრძვიან ეს მხარეები ერთმანეთს. მე უბრალოდ გირჩევთ რომ ამდენი ჩხუბი, ამდენი დაპირისპირება არ არის საჭირო და აუცილებელი პატრიარქისადმი, მით უმეტეს ესეთი მსოფლიო აფასებდა ეხა რა თუნდა ამას ხო ბევრი საუბარი და იმის თქმა რომ მას მხოლოდ ცუდი აქვს გაკეთებული შეიძლება ეგრე რა 77 წლიდან მოყოლებული დღემდე ლამის 50 წელი ნახევარი საუკუნე მართავდა ეს ადამიანი ამ ქვეყანას. ბიჭო, ვიძახი ხოლმე ხშირად ეგეთ რაღაცას რომ ხალხო თქვენ გგონიათ სკამზე ჯდომა და მართლობა ადვილია? შორიდან რო ვიძახიან ხოლმე რომ აი მე მოვალ და ამას ვიზამ, ამას გავაკეთებ, ამას შევცვლი და შეცვლი, შედაუცვილიშვილო მიხვალ ადგილას, მე აღმოჩნდება რთული. ბევრი გვინახავს ეგ მაგალითებად კი. ძალიან დონალდ ტრამპის მაგალითი შეიძლება ამწამს სოფლიო გეოპოლიტიკიდან, რომელმაც რა ვიცი, საერთოდ მე არა მარტო მე ყველა ერთ კვირაში რუსეთ-უკრაინის ომს დავამთავრებო და სადღაც რამდენიმე თვეში ყველგან ცეცხლი გააჩინა რკალში და დამთავრებაზე ზედმეტია საუბარი. კი. ამიტომ შენ შეიძლება შორიდან პეიზაჟი შეიქმნას ისეთი რომ უი რა ლამაზად ჩანს ეს ყველაფერი, მაგრამ ახლოდან როგორც კი გადახვალ ახლო კადრში დაინახავ იმას რომ თურმე ესეთი ადვილი შესაძლებელად არ არის ეს ყოველივე რა.
აქ ერთი ადამიანი მეკითხება იმისა, რომ ისა ბერ ნიკოლოზზე რას გვეტყვიო, ხო? რა ვიცი, თქვენ რა გაინტერესებთ, მითხარით ამ ადამიანთან, ანუ თქვენ როგორ უყურებთ? მე ვცდილობ ხოლმე ამ თემას ავერიდო, იმიტომ რომ სალოსის ნახე სალოსური ცხოვრება ყველასთვის მარტივი და იოლი გასაგები არ არის. არ ვიცით უფლისგან ვის რა დაშვება აქვს და ამიტომ ვცდილობ არ შევეხო ხოლმე ესეთ თემებს. კი არა, მე თვითონაც მაგიტო უხარი ხა. ნახე, აი იეროვაძე და ის ძალიან ის სექტანტურ რაღაცებზე კი ბატონო გავაკეთებ ხოლმე ჩემს შეფასებას, მაგრამ არ ვეხები ესეთ თემებს, იმიტომ რომ ჩვენს ისტორიას ახსოვს რელიგიურ ისტორიას აგერ სულ ცოტა ხნის წინ ბერი გაბრიელის ამბავი, ჯერაც განკვეთილიც იყო ისიც, მაგრამ სალოსური ცხოვრება ვისად როგორ ვერ გავიგებთ ჩვენთვის უბრალოდ ადამიანების ერთ მაგალითს ვიტყვი შეხედე და მე მგონი გამგები გაიგებს რა აქაც. ანუ აი საინახე, რადგან ჩვენ დიდი ხანია უკვე საუბრობთ და უამრავ თემას შევეხეთ და ეხლა მოვედით, რა ვიცი, ხა ამასაც გინდოდა რომ შეხებულიყავით, ხო? შეხედე, სალოსობა ეს არის თეოლოგიურ სამყაროში ყველაზე დიდი საფეხური. სალოსობის ღვაწლი განუზომლად დიდია. სალოსები ვინ არიან? ეს არის უფლისთვის გიჟი. ესეთი შესატყვისი აქვს მაგას, უფლისთვის სულელი, უფლისთვის გიჟი. ამიტომ, რადგანაც თავში გეუნება ეს სიტყვა, რომ შენ ხარ, ანუ უფლისთვის, რატო უფლისთვის? იმიტომ რომ შენ საუფლო საქმეს აკეთებ რით? შენი, ასე ვთქვათ, სისულელით, როდესაც ერში გამოდიხარ, ხო? შენ სისულელე უნდა გააკეთო და რატო უნდა გააკეთო, ნახე? ბერ გაბრიელს, როდესაც კითხეს, რომ ხანდახან ძირგავარდნილი კოკა ეჭირა ხელში, ხანდახან იმ დაიძონძებოდა ხოლმე ქუჩაში როგორ გაივლიდა ხოლმე, ხან რას გააკეთებდა, ხან რას გააკეთებდა, როდესაც მეტყვიანო, მეო, განმიკითხავენო და იტყვიანო, რომ აი მაგალითად რას აკეთებს კაცო ეს, ვინ არის, ხო ეს გიჟი, ეს სულელი, ეს ოხერი, იმ წუთასო მახსენდებაო, მეო, ვინც ვარო და დაბლდებიო. ანუ და მე თვითონ ბერ გაბრიელს აქვს გენიალური სიტყვები, ნახსენები, რომ უფალმა დაბალთ მოსცეს მადლი. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ამ პარტავნობით შენ იმ საუფლო მადლის მიერ სამყაროში ვერც მიხვალ და ვერც ააღწევ. როდესაც შენ დაბლდები და მუდმივი ლოცვის, მუდმივი ღვთისმსახურების კანონში ხარ ჩაძიებული, ხო? და როდესაც სხვადასხვა ღვაწლს ტვირთულობ, აი ესეთ შემთხვევაში უკვე მადლმოსილი ბერი ხდები და ამ მადლმოსილების უმაღლესი საფეხურია სალოსობა. მე მახსენდება მრავალი მაგალითი, ერთ მაგალითსაც მოვიყვან, აი ბერ გაბრიელს მიუყვანეს სხვათა შორის ერთხელ ადამიანი, რომელიც იტანჯებოდა სმისგან და როდესაც სვავდა ხოლმე, მალევე ძალიან ცუდ სანახაობებს დგამდა, იცი? და ოჯახმა მიუყვანა. ხო და ნუ ბერმა გაბრიელმა ეხა რა გააკეთა, ნახე, გადმოიღო ღვინით სავსე ჭურჭელი, დალია რამდენიმე ჭიქა, ოღონდ იმას არ დაალევინა. ეხა ნახე რა გააკეთა. დაიწყო სტრიპტიზის ცეკვა, ძელზე ჩამოეკიდა, ეგრე არის ნახსენები, ძელზე ჩამოეკიდა, გახდა დაიწყო სიგიჟეები, დაიწყო, მართლა გეუნები ეს პირდაპირ წერია რა, ეს აი ქალბატონი მანანა მერკვილაძე არის ერთ-ერთი, მალხას ჯინორია არის და მოაყოლეთ ეს ამბები რა. ეს ლოთი, რომელიც ურევდა იმაში რა ქვია, დალევის დროს იქით დაიწყო თქმა, რომ ეს გიჟი ვინ არის რეებს აკეთებსო რა. იმის მერე რო დაინახა, ანუ ნახე, საკუთარი თავი დაანახა ამ სალოსმა ბერმა ამ ადამიანს, რომ შენ როგორი ხარ, როდესაც სვამ, ანუ რამხელა, ასე ვთქვათ, მორალიდებს შიგნით ხვდები ხო თეკლა შენ ამ ყველაფერს რა. და როდესაც გარდაიცვალა თვითონ ბერი გაბრიელი, მე ეს ადამიანი იყო მისული მის სამძიმარზეც თავის დროზე და მაშინ აღნიშნა, რომ აი იმ წუთასო მე ვერ მივხვდიო ამ ყველაფერსო და თურმეო როგორი ის გაუკეთებიაო, ჩემთვისო როგორი მაგალითი გაუკეთებიაო რა და ბერნიკოლოზეც ანალოგიურს ვიტყვი, რომ ყველაფერს ასაც ამბობს, ამას ხალხო უნდა შეხედოთ თქვენ ცოტა ალტერნატიული თვალით. ერთხელ დავწერე კაცო სოციალურ ქსელში, რომ აი
გავაანალიზე ხო ეს ყველაფერი განსაკუთრებით პატრიარქის სიკვდილის შემდგომ და ვახსენე კი ეს პიროვნებები არა მარტო ეს პიროვნება, ბევრი სხვა პიროვნება თავის სიტყვას და თავის როლს იტყვის, იმიტომ რომ ბერ გაბრიელს მათზეც აქვთ აი წინასწარმეტყველები მისი არსებობს გამიგე და ეს წინასწარმეტყველებებიც ადრე თუ გვიან შესრულდება, მათ თავსაც შესრულდება, საქართველოსეც დავინახავთ კიდე ბევრ რაღაცას, ხო და თქვენ მე მიმართავ ალბათ უფრო იმ საზოგადოებას, რომელიც ხან ერთ მხარეს ლანძღავს, ხან მეორე მხარეს ლანძღავს, ხალხო დარწმუნებულები ხართ იმაში თქვენ რომ ეს უნდა გავლანძღოთ? იქნება და ვისაც შენ ლანძღავ, აი იგივე ხა კიდე ბერი გაბრიელის სიტყვებს მოვყვან, ხა მისი განკურნებული რო ვარ, მეტი ვიცი გამეგე უფრო რა, რომ აი აგიზგიზებულ ნაკვერჩხლებს დაიყრი თავზეო. რაში გჭირდებათ ეს მითხარით? ამიტომ არ არის რა საჭირო, რომ ეს ჯობია გაჩვენდე კიდე, არაფერი არ თქვა, ვიდრე მაგალითად ილაპარაკო და ბოლოს აღმოჩნდეს, რომ ეს შენი საუბარი ამაო ფილოსოფიაა. იმიტომ რომ მაგ ბერ გაბრიელზეც ამბობდნენ ბევრჯერ ვიტყვი ამას, რომ გიჟია, სულელია, ლოთია, მექალთანია, არანორმალურია. ბოლოს რა დავინახეთ? დავინახეთ ის, რომ უდიდესი წმინდანია, ხო? ეს არის წმინდანი, რომელიც რა ვიცი, აი მთელ საქართველოს და მოსესავით ვატარე მე მთელი საქართველო და ნახევარი რუსეთიო. მისი სიტყვებია, მოსესავით ვატარე მთელი საქართველო და ნახევარი რუსეთიო რა და ამიტომ ხალხო არ გირჩევთ რომ თქვენ აი ესე საქართველოს სულიერი მისიაც სწორედ ეგ არის, იცი, აი ჩვენ უნდა ვისწავლოთ შავის, თეთრის და შავის გარჩევა და უინსტონ ჩერჩილის ცნობილი ბრიტანელი სამხედრო და პოლიტიკური, ასევე სოციალური მოღვაწის სიტყვებია, რომ მომავლის ფაშისტები, ანტიფაშისტები იქნებიანო. გენიალური სიტყვებია რა. ესე იგი შეეხო უშუალოდ დღევანდელ მაგალითად ებრაელებზე ეს გენიალურად ჩდება ეს ფრაზა რა, რომ მომავლის ფაშისტები, ანტიფაშისტები იქნებიან, ესე იგი აი გელაპარაკებიან, აი თვითონ ფაშისტები დღეს რომლებიც არიან, ხო? ანტიფაშიზმს ხადაგებენ გამიგე? და ნუ რა დღეში არიან ხედავთ ახლა, არ ვიცი, აი მაგაცე ხო ეს ცალკე უნდა შეიკრას კიდე, სარას გვიწერს. ეცი ნახე პატრიარქსაც ლანძღავდა და ასე შემდეგო და ბერნიკო არ არის ეგრე უკაცრავად არა ნახე მე არ მინდა საერთოდ არ მინდა რომ შევხვდე არა ეს არ გავიდი აქედან რაღაცას დამეჭირე ხელი მხოლოდ ამას გავცემ რა ამ კითხვაზე პასუხს და ამას მეც აღარ ვიტყვი ბერი გაბრიელი პატრიარქს რა თქმა უნდა დიდ პატივს სცემდა თუმცა არიან ისეთი პიროვნებები რომელ პიროვნებებთანაც განსხვავებულსაც იძახდა ხვდები? ამიტომ ამბობ რეალურად მაგას, რომ ჩვენ არ ვიცით, ხვდები, ეს სალოსის პირი რას ამბობს, ადამიანური პირი რო ირთვება მაგ დროს, ანუ რატო წამოვჭერი ახლა ეს თემა, ნახე? იგივე თუნდაც აი ბერი ნიკოლოზის განხრით რო წავიდეთ რა. ბერი ნიკოლოზი რეალურად არიან ისეთი ადამიანები, ვისთანაც მაგ პატრიარქზე ბერი ნიკოლოზს კარგიც უთქვამს. რომ მოვიყვანოთ ეს ხალხი მე რაშვებით. ხვდები ხო რატომაც თქვი ისა რა ქვია ეკლა ეს. ამიტომ ხო უბრალოდ იმიტომ რომ არ ვიცით ჩვენ უფლისგან ვის რა დაშვება. მაგას რა მადლი გადის, რა მადლი გადმოდის და ჩვენ ისულები რატო დავიმძიმოთ და მაგიტო არ უნდა შეეხო საერთოდ. გამოაჩენს დრო. ჩვენ რეალურად ისიც არ ვიცით მე ნაწილობრივ რა, ანუ ისიც არ იცი შენ რომ იმ ლანძღვაში რადგან ლანძღვას ვეხებით რამდენად სწორი ხარ და დირექტული ხარ. აი ეს არის სარისკო უკვე, ძალიან სარისკოა ხვდები და რის გამო ლანძღავს თუნდაც ბერი ნიკოლოზი ან რის გამო ჰქონდა პატრიარქისადმი ნეგატიური სიტყვები ნათქვამი, ხანდახან შეიძლება დადებითიც. ეგრე ბერი ილარიონი იყო, კაცო პირდაპირ არის ვიდეო, სადაც პატრიარქს ადღეგრძელებს. ეს ხო ყველა ვნახა რა. ამ დროს ლანძღავდაო. ამიტომ ეს ბერი ილარიონი იქნება ბერი ნიკოლოზი იქნება თუ სხვები იქნებიან, ხალხო, რაც არ ვიცით კარგად, მე ჩემი აი მართლა უფრო სულიერი თვალით დანახული და არა მარტო ჩემი ხა, საკუთარ თავსაც არ ვაძლევ ხოლმე იმდენი უფლებას, მე თუ გადამოწმებული არ არის წმინდა მამები იქნებიან, ესენი ბიბლიის აპოლოგეტები თუ სხვა, რომ რაღაც ვისაუბრო და არ გირჩევთ ღრმა ლანძღვაში შესვლას. ვინც ხართ ბერი ნიკოლოზთან, ყველა შეგეწიოთ ღმერთი, რა ვიცი, უპირველეს ყოვლისა. ვინც ხართ აქეთა ფლანგზე პატრიარქთან,
თქვენს დიდ წარმატებებს გისურვებთ. მომავლის საქართველოში მაინც ჩვენ თანამოქალაქეები ვართ, ერთად მოგვიწევს ცხოვრება და მე დარწმუნებული ვარ, რომ თუნდაც ბერ ნიკოლოსთან დაკავშირებითაც ბევრ რაღაცას ვნახავთ ხო მომავალშიც და იქნება რა რაღაც ისეთები, რასაც კიდე რაც არის ნაწინასწარმეტყველები გავიგებთ. აი, პიერ გაბრიელს აქვს ნაწინასწარმეტყველები იგივე ამ ბოლო ჟამთან დაკავშირებით, რომ შენო ბოლო ჟამსო ნიკოლოზო ნაპირზეო სიბერის ღვთისმშობელზე გაამახვილა კიდე ყურადღება, რომ მე რო გამოვალო ნაპირზეო შენდა მხვდებიო და კიდე 5 ბერიო 5-ო თუ 6-ო აღარ მახსოვს რამ 5 იყო ან 6 მოკლედ ისეთი წინასწარმეტყველები აქვს ნათქვამით ეკლა ხო გეუნები რომ ხანდახან რაღაცების გაზრება მე კი არა დიდად სულიერებაში წასულ ადამიანსაც გაუჭირდება რა და ამიტომ ხო ეს ცოტა ის არის მე არც არავის მრევლს არ შეურაცხყოფ და ესეთი სიტყვები არ არის ანუ ჩემი საქმე უბრალოდ მეც ვიცნობ აი რამდენიმე ისეთ პიროვნებებს რომ აი მაგალითად ამბობენ რომ აი ამაზე ეს თქვა ვიცნობ ისეთ პიროვნებებს რომლებსაც შეხება ჰქონდათ გამიგე მეორე მხარესთან და ამბობენ რომ ეს კი არ თქვა აი ეს თქვა ამიტომ რთულია ეხა შენ გაიგო როდის ჩაირთო სალუსის ბაგე და როდის ჩაირთო ადამიანური ბაგე ხვდებით ხალხო რაზე მაქვს საუბარი ხო აი ეს არის უბრალოდ მეტი არაფერი და ამ თემაზე ხა მე ღრმა იმაში ვეღარ შევალ უფრო ალბათ სხვა პირები სხვა თეოლოგები და სხვა პირები ეს თან თავიდან ბოლომდე უკვე თეოლოგიური სამყაროა და ღრმა სამყაროა მოკლედ რა მე ჩემი აზრი რაც იყო ერთხელ მშვიდად დავაფიქსირე და ჯერჯერობით აღარ ვაპირებ რომ ამაზე მეტი ვისაუბრო და მე უფრო ალბათ ვიქნები ბედნიერი იმით თუ დავინახავ რომ საქართველოში იცვლება მდგომარეობა პოლიტიკურად განსაკუთრებით სულიერად მერე უკვე ცოტა მიჭირს ხოლმე იცი საქართველოსთან თეკლა აი თან უკვე ინგლისური მასე გადავედი რა ქვია ტერმინებზეც დისტანციურადაც მაქვს ხოლმე კონსულტაციები შეხვედრები ცალკე ერთი მიმართულებით ბოლოს რა კოპენჰაგენში ვიყავი შენ ფოტოც ხონა მაგას დადებული მეგონი ნანახი გქოს მანდაც რაღაც სოციალური ფსიქოლოგიის პროექტები იყო ბევრი საინტერესო შეხვედრები იყო შიგნითაც და აი იქაურ იმას რომ ეხები აი საზოგადოებას აცილებით კონტაქტურები და კომუნიკაბელურები არიან საქართველოში გამარჯვების თქმაც თითქოს ფასიანი გახდა იცი ცივსახეებს ვხედავ ერთმანეთსადმი აგრესიას ვხედავ ნეგატიურ განწყობას ვხედავ ეს ნეგატივი და ეს აგრესია კიდე სადაც საჭიროა ხალხ ვარჯობია რომ იქ მივმართოთ ეხა აი მაგალითად ამ ვეფხისტყაოსანზე ვერც მე ვერ გავჩერდი და მე მგონი ნორმალური ადამიანი ვერავინ ვერ გაჩერდა ან ეს ისეთი თემაა რომელიც ან ბოლომდე უნდა დააიგნორო ორი ვარიანტია რა აი ბოლომდე უნდა დააიგნორო და თქვა რომ აი უკომენტაროთ აი ესე უნდა დაწერო უკომენტაროთ და მორჩა ან თუ რაღაცა სიტყვი მაშინ კარგად უნდა თქვა რა და მე მაგალითად ავირჩიე ეხა ეს კარგად თქვა რაღაც მომენტში იმიტომ რომ სუაში სტურად არ გამოვა ესე თემა ან უნდა თქვა ან საერთოდ არ უნდა ხო აი ან უკომენტაროთ უნდა დავუხტო ანუ ეს უკომენტაროთ ნიშნავს რომ აი ხვდებით ხო რაც არის ან მეორე კარგად უნდა თქვა და ეხა მე რაც შევხედე და ეხა რაც ვნახე კიდევ ერთხელ დავწმუნდი ქართული საზოგადოება არა მარტო ხელოვნები არამედ დამსწრე საზოგადოებაც კი რომელმაც აი ამ ყველაფერს ტაში დაუკრა და მე ეს სპექტაკლის აი სხვადასხვა კიდე ღრმა სცენებიც მაქვს ნანახი ვიღაცამ ისე არ იფიქროს რომ ამასო არ უნახავსო და ისეთი ღრმა სცენებია იქიდან ამოღებული ხა მიმიწვდა მაგ კადრებზე მე თვითონ ხელი კიდე შემიძლია რომ ბევრი რაღაც გამოვიტანო შეგნებულად არ ვაკეთებ ახლა მაგას რომ იქ მე ვერც ესთეტიკა ვერ დავინახე ვერც სიყვარული ვერც დიდი შესრულება სამსახიობო ნიჭი ვერ დავინახე იქ მე ვერაფერი და თქვენ თუ გიორგი რა მიზანს იმსახურებოდა ეს არის საქმე თორე ნახე როგორი რაღაც არის ბევრი კომენტარი დაიწერა ჩემთან მაგ თემასთან დაკავშირებით Facebook-ზე და მიწერდნენ სრულად გაქვს ნანახი მე არ შემიფასებია ეს სპექტაკლი სრულად მე შევაფასე ის კადრი რაც გამოჩნდა რაც ვნახე ჩემთვის ეს იყო მიუღებელი და არასოდეს სურვილი არ გამიჩნდება წავიდე და ამ სპექტაკლს სრულად ვუყურო მე არ ვარ თეატრმცოდნე რომელმაც როგორც თეატრალურ
სოციალური დადგმა უნდა შეაფასოს ეს. მე როგორც რიგით ქართველს მეტკინა ვეფხისტყაოსნის შეურაცხყოფა, მე როგორც რიგით ქართველს არ მომეწონა ეს ყველაფერი, ის რაც ვნახე იმ მოცემულობას ვაფასებ და არა იმას რაც არ მინახავს, ხო? ახლა ბევრმა დაწერა, ჩვენ გინახავს, მე იმის ღირებულება აღარ მაინტერესებს. ჩემთვის ძვირფასი შეურაცხო და ჩემთვის ღირებული ვეღარ გახდება. მარტივ რაღაცას ვიტყვი, რომ მაგ კაცს ბევრჯერ აქვს სხვადასხვა წლებში ნახსენები, რომ ვეფხისტყაოსანი ეს არის არა ქართველთა კულტურული ეშელონური ტოპ შედევრი, არამედ ჩვეულებრივი სულიერი სიღატაკე, ესე დავარქვათ, ხო? რამდენჯერ აქვს ნათქვამი, რამდენჯერ გალანძღა. ამიტომ შენ ახლა არა გაქვს ღრმა კადრები ნანახი, მე გითხარი აგერ, ღრმა კადრებიც მაქვს ნანახი. მოვიდეს ნებისმიერი და მითხრა საბა რომ რა იგივე სვეტყვი გამიგე? ყველაფერს თავი დავანებოთ, კაცო, ჩაცმულობას დააკვირდი. მე-12 საუკუნე იყო ჩაცმულობაში? ეს ხო ელემენტარულია. ანუ ჩაცმულობაში, ანუ ესე იგი, თინათინი კი არა. აი ეს ბოდიშ ცოტა ახლა ამ სიტყვისთვის, მაგრამ როსკიპოდიაცები რო ავიღოთ, აი ცოტა ესე მართლა როსკიპოდიაცები რა. იმ დროშიც არ იყო ესეთი ტექნოლოგიები, რომ ადამიანის ფიგურა და სხეული მსგავსად გასექსუალურებული გვეხილა, ხო ეგრეა რა? ამიტომ რა საჭირო იყო ამდენი გახდა, ამდენი ჩახდა, აი გახდა ჩახდის ის არის, რა ვქვია, ასე ვთქვათ, მარაზმი საქართველოში რა სწორად გამიგეთ რა, იმიტომ რომ ხალხო ნებისმიერ თქვენგანთან ერთად, აი მოდი ჩაკიდებთ ხელს, მე ხო ევროპასთან შეხება მაქვს და იგივე შეერთებული შტატები, აზიაში წავიდეთ თუ გინდათ. აი ჩავკიდოთ ხელი ერთმანეთს, ბოლო ქვეყანა სადაც ვიყავი, ბოლო ქალაქი ათენი იყო. წავიდეთ. თქვენ თუ ნახავთ აი ამდენ ლოც უციგნურს მაპატიეთ, მაგრამ ბოს გახდილ ქალბატონს ამდენ მეძავს სექსიზმზე გაფანატებულ საზოგადოებას. ბიჭო, განა ევროპას მინუსები არ აქვს. ევროპაშიც არის ეგ ნეოლიბერალიზმი, ევროპაშიც არის გახდაც ჩახდაც, ეს ყველგან იყო, ყველგან არის. მაგრამ ნებისმიერი შენ ევროპელი რო გააჩერო და კითხო, ბევრი ნებისმიერი რა, აი ყოველი მეორე თუ არა მესამე მეოთხე მაინც. მე წინა ეთერებშიც ვახსენე რა ეს შენთან. გეტყვის კაცო იმას, რომ ეს განა მე მომწონს, მე ეს არ მომწონს. ეს არის უშუალოდ ჩემი თავრობის და რა ვიცი, ვინც არიან ლიდერები, მაგათი შემოქმედება რა. სოციალური სტატისტიკები მაქვს მაგაზე აღწერილი. ჯერ ოჯახებს დააკვირდით ელემენტარულად საქართველოში 2025 წლის მე მგონი ეს ანალიზი ჯერ არ არის დადებული სტატისტიკა, მაგრამ 2024 წლის ბაზაში ხო არსებობს 14000-მდე ოფიციალური განხორციელებაა მარტო საქართველოში დაფიქსირებული. საშინელებაა ჩვეულებრივად. იო, ნახე რა მინდა გითხრა, მავანი ამართლებდნენ ამ სპექტაკლის აი ესეთ ფორმით წარმოჩინებას ტექსტით გაძრძვილსა ტანსა ემოსა და იქნება ახსნა ეს განმარტო. და მე ერთ კომენტარს მე ვუპასუხებ. არა, ვერც განმარტავ, რა შუაშია? წაკითხულ, აი ეგენი ხო ამბობენ იმას, რომ შენ სპექტაკლი ნანახი გაქვსო, ბიჭო, მაგას რო იტყვი შენ ვეფხისტყაოსანი წაკითხული გაქვს? მოიცა გახდილი ისა, ანუ საიდან სად დააკავშირეს ეხა ერთმანეთთან, აი შენ ხო ხვდები უბრალოდ რა და ამ დროს ანუ ყველაზე დიდი მარაზმი არის რა იცი, ნახე, როდესაც ერის აი ამ ხელა სპექტაკლს როდესაც იღებ, ხო? და ერის 90-95%-ს მაინც აქვს ნეგატიური რეაქცია, შენ უკვე უნდა მიხვდე, რომ იქ რაღაც პრობლემა ალბათ მხოლოდ ჩვენში არ არის და შენშიცაა. მაგრამ კრიტიკული აზროვნება ამ ხალხს ვინ მისცა? მე მაგითო ვიძახი, რომ ქართველ ხალხს არაფერი არ ეშველება, არ გეშო, იმიტომ რომ შველა არ უნდა ქართველ ხალხს. არ უნდა, იმიტომ რომ ერს რომელსაც ამდენი აი ღვთისმშობელს ვერ ცნობენ, დასცინიან, ღმერთზე საუბარი ზედმეტია, ლოგიკურ აზროვნებაზე საუბარი ზედმეტია, გვიდასტურებენ აგერო 77 ადგილას ქართო, მეტი რაღა უნდა დაადასტურონ, ხო? აი ხალხო უბრალოდ შოკირებული ვარ ხოლმე რა სწორად გამიგეთ და კიდე აი რომელ საზოგადოებაზე მექვს ნერვები მოშლილი თეკლა იცი აი რო არ თქვა ესეც არ შემიძლია რა ნახე არიან ადამიანები რომელთა სოციალურ ქსელებშიც გადახვალ მართლა გეუბნები აი შენს დარწმუნებული ვარ რომ ვიცი ესეთი ადამიანები რა რომელთა სოციალურ ქსელებშიც გადახვალ და მთელი წლის განმავლობაში
რამდენი ნეგატიური პოზიტიურზე არ მაქვს ახლა აქ საუბარი, იმიტომ რომ პოზიტიურის გაზიარება იცოცხლე, იციან, მაგრამ რამდენი რაღაც ფიქსირდება ისეთი რაც არ მოგეწონება და იტყვი რომ შეუულებრივი ამორალურობა და რიგითმა ქართველმა რიგითმა ადამიანმა აზრი უნდა დააფიქსირო ამაზე ხვდები? უნდა დააფიქსირო აზრი რა. შეხედე ხა ძალიან ბევრია ეგეთი რომ ხმას არ იღებს არ ვითხოვ იმას რომ შენ ადგე და აი როგორც ჩვენ გვაქვს ახლა ლაივი ჩაწერო ან დაპოსტო გააზიარე მაინც წელიწადში ერთი პოსტი გააზიარე მაინც რა რეაქციობაზე გაგშენაკ საუბარი გიორგი საზოგადოების მე რატო აი ამ საზოგადოებაზე კიდე მაგრად მეშლება ნერვები მეტი გასამართრახებელია ეგ საზოგადოება გამიგე რასაც ვამბობ რატო იმიტომ რომ საზოგადოება რომელიც გეუნება ეგეთ რაღაცას რომ მე მაპატიეთ მაგრამ ფეხებზე მკიდია ქვეყანაში არსებული რეალობა არ მაინტერესებს არც პოლიტიკური პარტია არც მსოფლიო არც დღევანდელობა, არც ეკონომიკა. ბიჭო, იმერს რა უნდა ეშუროს ხალხო მითხარით, აბა? ანუ საზოგადოება ამბობს იმას, რომ მე ბრძოლა არ მინდა. პირდაპირ მაგას ამბობენ და მარტო კონსერვატორები და მარტო თუნდაც თუ ვინმე არის ახლა ნეოლიბერალურ სამყაროში, რა ვიცი, ალბათ არიან ახლა ისეთ საინტერესო მოაზროვნეები იქითკენაც და აქეთკენაც, აი მარტო ამ მიმართულებამ რა უნდა შეცვალოს, მითხარი? ანუ ამინდს ვერ შეცვლი ხვდები? ვერ შეცვლი ამის იმიტომ რომ საქართველოში არის ზუსტად აი ეგ რომ მონობას ხალხოთ, აი ყველაზე დიდი მონობა ზუსტად ეგ არის. ბიშიზმი და ბიძინიზმი და ის ეს გასაგებია ეს ყველაფერი, მაგრამ ყველაზე დიდი მონობა რეალურად, აი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით არის, როდესაც კაპიტულაციას აწერ ადამიანი ხელს უომრად. იო, ნახე რა მინდა და მეთქვა, ერთ კომენტარს მინდა პასუხი გავცე. ჩემი ახლობელი ძვირფასი ადამიანი მიწერს, რომ ვასილ მაღლაფერიძე აკაცებულია ამ სპექტაკლით და მინდა ამ თემას გამოვეხმაურო. მოიცა, ნახე რას ვიტყვი, ეს ის ვასილ მაღლაფერიძეა ხალხნო, რომელმაც საზმაუზე დაასამარა ქართველი შვილის გაგრძელე საქართველოს ისტორია. ეს ის ვასილ მაღლაფერიძეა, ეს ერთი. მერე მეორე, რობერტ სტურუას შესახებად შეგიძლიათ გურამ ქართველი შვილის ან მისი მეუღლის თამარ მესხის გვერდზე გადახვიდეთ სოციალში და ნახოთ მან რა დაატრიალა თავად სტურუამ გიორგი მეშვიდის თემაზე და როგორ ეხლა დაწერა ამ ვეფხისტყაოსნის ამბის შემდეგ თამარმა გურამის მეუღლემ კიდევ კარგი ალბათ ესე იყო საჭირო რომ ეს ვერ შედგა იმიტომ ეს სპექტაკლი გიორგი მეშვიდ თავად ამან სტურუამ დაბლოკა წარმოიდგინეთ და კიდევ კარგიო ვინიცის რა შეურაცხყოფას მიაყენებდა თავად ამ ათემას თვითონ გიორგი მეშვიდეს და კაცმა რომელმაც ვეფხისტყაოსანი ესე წარმოგვიჩინა სტურუა რომელმაც საქართველოს ნახე როცა პატრიოტიზმზე საუბრობთ ერთადერთი ნათელი წერტილი საქართველოში პატრიოტიზმის კუთხით ბოლო წლების განმავლობაში თუ რამე გადაღებულა ეხლა აკეთებს ბატონი გურამი ემიგრანტების დახმარებით თვეში თითო სერიას ოღონდ დოკუმენტურს იმიტომ რომ ხატრული კი იცი გიორგი რათანხებთანაც არის დაკავშირებული და კუსტარულად სახში თვითონ დარბის თვითონ იღებს თვითონ ამონტაჟებს ხმას თვითონ წერს ყველაფერს თვითონ აკეთებს ერთი კაცი და ასეთ რაღაცას რომ ახალგაზრდობას დაუბლოკავ რა პატრიოტიზმზე გვაქვს საუბარი რა ქვეყანაზე გვაქვს საუბარი ეკლესია და ლანძღავენ წმინდანებს, ყველაფერი წაბილწეს, ტელევიზიებში რასიბინძურეს აღარ აკეთებენ, ოღონდაც ეკლესიის როლი დააკნინონ და გადაუვარონ. პატრიოტიზმია და თუ რამე პატრიოტული არსებობს, გამოაცალეს ქვეყანა და შენი თქმის არ იყოს სიშიშვლის იქეთ, ვერც ხელოვნებაში, ვერც კულტურაში, ვერაფერს ღირებულს ვერ ქმნიან, მარტო სიშიშვლია ყველგან და ეს მიაჩნიათ კულტურად, ესთეტიკად და ასე შემდეგ და საზიზღრობა ხდება, რაზე ვლაპარაკობთ საერთოდ? კი მაგიტო წავედი მე და ხელოვნური ელიტები 35 წელია მაგიტო წავედი მე სხვათა შორის იგივე ოჯახის ინსტიტუტის დაკნინებაზეც იმიტომ რომ როდესაც ამორალურობა ძალიან ყვავის გარყვნილება ძალიან ყვავის და ნახე დიდი ილია მართლის არ იყოს ქართველ ერთსო ძალიან ცუდი ზნეჩევა აქვსო იმიტომ რომ კარგი რაც არის იმას ვერ იღებს და ცუდს კიდე მარტივად გადმოიღებსო ხო ჩვენ მაინც და მაინც ვიღებთ ცუდს იმ ევროპაში თუ რამე კარგია ის არ გვაინტერესებს ნეგატიური მოდის
და საქართველო გახდა აი TikTok-ის ის არის რა სამყარო არა, გაიხადე, ჩაიხადე, რა ვიცი, მოწიე, დალიე, აი წინა ეთერებშიც ვახსენე, რომ საქართველოში ესე იგი აი უციგნური, დალენჩებული, აი ცოტა არაადეკვატური უკვე რაღაც მამაკაცების და დაბოზებული როსკიპო დიაცების იმას უყურებთ, რა ქვია, ეტაპზეა საქართველოს დღეს გადასული. სამწუხაროა, ხო, მაგას რო ვიძახი, მაგრამ კაცები არიან და შეხედავ და წამლის და ტოტალიზატორის გარდა ბევრს არაფერი არ უნდა. მათ შორის გამოსულებსაც, აი რო გონია, რომ გამოსულია იმდენია შემჯდარი წამალზე, მეტი არ შეიძლება და ქალები არიან და ესე იგი, აი, ბიჭო, რა არის ეს გახდა მაინც და მაინც ესეთი უბრალოდ ჯერ სადახარ გიორგი გამოთბეს ცოტა. იმიტომ რომ აი როდესაც შენი თქმის არ იყოს დათბება ხოლმე ხა ათენის სანაპიროზე ვიყავი. მე იქ ვერ ვნახე ხალხო სპეციალურად უყურებ ხოლმე სფერო მაქვს ეგეთი ვიღაცამ რო არ დამაბრალოს რა. სფერო მაქვს ეგეთი ხა სოციალური ფსიქოლოგია რომ მე ვაკეთებ იქ გარკვეული სახის Excel-ის პროგრამაში მუშაობ და ანალიზებსაც, შეფასებებსაც სტატისტიკებსაც ურთიერთობების კუთხით. ვიცი, ათენის პლაჟზე აი ვერ ვნახე ეგეთი გამომწვევი ვერც ქალბატონები, ვერც მამაკაცები და ბევრ ქვეყანაში ვარ ნამყოფი, მაგრამ საქართველოში აი ამ კუთხით დღეს დაოჯახება რო გინდოდეს მართლა ადამიანს, იმდენად შეზღუდული მდგომარეობა, აი მამაკაცი ვარ და დასაოჯახებელი ვარ, ხო? კადრი არ არის უბრალოდ ხალხო. ვერ იპოვი უბრალოდ. და მე ქალბატონებისაც მესმის. ქალბატონი აი არ იფიქროს ვიღაცამ რომ რადგან მამაკაცი ვარ, ხო ხტები? ქალბატონებისაც მესმის. რთულია დღეს თქვენი გადმოსახედიდანაც რომ იპოვნო ალბათ ისეთი მამაკაცი, ვისაც გაუგებთ და ვისთანაც შექმნი ოჯახს, ხო? ძალიან სამწუხარო რეალობაა. მე მინდა რომ ეს კარგად არა ეს მე ეკლესიას არ ვეხები ქალბატონული არა, იმიტომ რომ ათენის ეკლესია და ეს ძალიან ძიმე მდგომარეობაში მე მაგიტომაც თქვი რომ მაგათ მეთქი სხვა პრობლემები აქვს თქო. მაგათ სხვა პრობლემები აქვს. ხო, ამიტომ მე თავში რითაც დავიწყე საუბარი, მოდი ნელ-ნელა იმით დავამთავრებ, რომ მე ვხედავ კარგს ერთ მხარესაც, ისევე როგორც ცუდსაც და ვხედავ კაცო კარგს მეორე მხარესაც, ისევე როგორც ცუდსაც რეალურად რა. ხო და რა ვიცი, აბა რა გითხრათ ახლა რაც არის საქართველოში დღეს მე ძალიან წუხარ რომ იგივე თუნდაც ალბათ ყველაფერს ეშველება განათლებასაც ბევრ რაღაცასაც, მაგრამ აი ამდენი ოჯახის დანგრევები, ამდენი ღალატი 14,000-მდე ოფიციალური განქორწინება რო იქნება მარტო აი 25 წლის სტატისტიკა დაიდება და 2024 წლის სტატისტიკას თქვენ შეგიძლიათ რომ გადახედოთ ძიმე მდგომარეობაა, ბავშვები როგორ იზრდებიან მერე, როგორი ფსიქიკა უყალიბდებათ, ერთი მშობელი ცალკე, მეორე მშობელი ცალკე. მერე იცი რა არის რომ აი ეს მანდილოსნები თუნდაც განსაკუთრებით ხო დაანგრევენ მარტივად ოჯახს, მერე მეორე ოჯახს შექმნიან, კიდე იმ ოჯახსაც დაანგრევენ, მერე იწყება თავისუფალი ცხოვრებები და ამ თავისუფალ ცხოვრებებშიც ვიძახი იმას რომ ამდენი სექსუალური თავგადასავლები ადამიანის ფსიქიკასაც ძალიან აზიანებს, ხვდები? ძალიან აზიანებს რეალურად ფსიქიკას. ეს არ ეხებათ მარტო ეს მარტო ქალბატონებს არ ეხებათ, ეს რა თქმა უნდა მამაკაცები სამყარებენ ურთიერთობას და მამაკაცებსაც ეხებათ ეს რეალურად რა. ანუ იმდენად ის ხდება, იმას ვიღებთ, ესე იგი სულიერ ენერგეტიკულ აღრევას ვიღებულობთ და აღრევას ვიღებთ ჩვენ, ხო? რომ კატასტროფაა ეს. და ოჯახს უკვე აი დღეს მე მომავალი თაობა ვინც მოდის და ვინც უყურებენ ამ ყველაფერს მაგათანაც ნასავ მე ლექციების წამიკითხავს და ერთ-ერთი ჩემი სფერო თავის დროზე ლექციებსაც ვკითხულობდი და ახალგაზრდებს დაოჯახება უკვე აღარ უნდათ. რატო უნდა მოიყვანო კაცო-ცოლი? იმიტომ რომ 2 და 3 წლის მერე ოჯახი დავანგრიო. ანუ ნიჰილიზმის გზნობა შემოდის უკვე. იურისტები ვინც ყავს მეგობრები, ნახევარზე მეტი დაუწყლოშულებელები არიან და რომ კითხავ ხოლმე, ვაიმე, როდის უნდა მოიყვანო ცოლი და როდის უნდა ვიქეიფოთ, ხო, ქართველის შეხვე ტერმინოლოგია, აი, როდის უნდა მოიყვანო ცოლი, ქორწილი, როდის უნდა გვაჭამო. აი, იმ ტექსტს რო ვიტყვი ხოლმე და თეკლა, შენ ოჯახის თემებზე საქმეები რო განახავ. კი. საერთოდ მაგ შეკითხვას არ დამისვამდიო. ხო, მარტო იურისტები კი, მაგრამ აგერ ფსიქოლოგები აგერ ვარ, სტატისტიკებს მივაკეთებ მეთქი, ხო გითხარი, არა, აი ჩემ ხელში გადის უამრავი სტატისტიკა და ხანდახან ადამიანი რომ ეტყვის ხოლმე, რომ ცოლი არ მოყავს და
ესე შევხედავ ხოლმე და ვეტყვი რა, რომ ამან მეთქი, აი უეჭველი არ იცის რა ხდება თქო რა, აი უეჭველი გარტყმაში არ არის რა ხდება თქო, იმიტომ რომ ხალხო, გარეთ გამოდით, გაიხედეთ საერთოდ. ნუ აი ეს რა მარაზმია, გეხვეწები მითხარით. არა და ამ დროს ხო რეალურად აი ბევრ ქვეყანაში ხარ, მე ყველა ქვეყანაზე არ მაქვს საუბარი, მაგრამ გინდა შეერთებული შტატები იყოს, აი ფლორენციის ქუჩები იყოს, ხელი-ხელ ჩაკიდებული იტალია იყოს, ეს წყვილები რო დადიან, ანუ საკმაოდ ეხა რაც აქვთ ევროპელებს, კარგი ვერ დაუკარგავ მაგას ხვდები, ანუ აი მე გულისხმობ დაბალი ფენის საზოგადოებას, აი ეშელონებში, თავრობაში ვინც არიან, რა კანონებსაც იღებენ, მაგაცზე კი არა მაქვს საქმე. ეგენი ვინც არიან, ყველამ ვიცით კაცო, მაგრამ მე უბრალო ხალხზე მაქვს საქმე რა, რომ კარგებიც ბევრნი არიან იქით. ევროპის პოლიტიკა არ მომწონს, თორე იმ ხალხს არ პოლიტიკა მაგას ვიზახი, რომ მე პოლიტიკა არ მომწონს, თორე ხალხს კი არაფერს ვერჩი, ბევრს ეხა არიან ისეთები, ვინც მართლა ცუდ გზას ადგას, მაგრამ ბევრზე მაქვს საუბარი რა და აბა რას გვიწერენ აქ ხო ესა. იო, მე მგონი საცოლეს გიძებნის ხალხი კომენტარებში რამდენი წლის არის. ხო ვერ ვადევნებ კომენტარებს. კარგად თვალს. კარგი. ისეთი არაფერი დაწერილა, მაგაზე გამეღიმა უბრალოდ. ძალიან რთულია ამ თემებზე, როცა ვსაუბრობთ, როგორ უნდა ვისაუბროთ დემოგრაფიის პრობლემაზე, როცა ოჯახის შექმნის ფაქტორი აშინებს უკვე ახალგაზრდებს. დემოგრაფიულად არის ჩვეულებრივ გადაშენების პირას მისული. ვერ მრავლდება, ვერც გამრავლდება. იმიტომ ვერ გამრავლდება, რომ მამაკაცებში დიდი პრობლემებია, ქალბატონებში დიდი პრობლემებია. რა ვიცი, როგორ უნდა გამრავლდეს, აბა ეხა ეს თითოეული кейსი რო გავხსნა ეხა ფსიქოლოგიური кейსი, მე მაგიტომაც მინდა რომ ქალებზე იტყვი რაღაცას და მამაკაცები მოგაძახებენ რომ აი მე თითქოს იმათ უჭერ ხარს, კაცებზე იტყვი რაღაც კარგს და მე ქალები მოგაძახებენ რომ აი მამაკაცი ხარ და იმიტომ ანუ ვცდილობ ხოლმე რომ გავაწონა სწორო აქაც მდგომარეობა რა და ცოტა იუმორშიც გადავიდა, მადლობა ყველას კომენტარებისთვის ხალხო. არა, ეს ნიუ-იორკი ახსენა. მე ნიუ-იორკში ნაწილობრივ საზოგადოებას ვიცნობ, ბოლო მაგალითად აი ეკლესია ტაძრებთან განსაკუთრებით სადაც მქონდა შეხება, იყო დეტმოლდი, გერმანიის მხარე. ვიცი რომ ძალიან ბევრი ადამიანი მაგალითად ტაძრებში დადის მან და ჰანოვერისა და დეტმოლდის მხარე, გერმანია. აი ბოლო რაც ვნახე, რაღაც რამდენიმე კვირის უკან რა. ხო, ასე რომ ხო აი თემო შენ გაგცემ პასუხს რომ არ ვიცი რამდენად ბოლომდე გვისმედით ახლა ამ ყველაფერს, ნუ სატანა მართავს ამას ახლა რა თქმა მაგას ბევრი საუბარი და მთელი სისტემა, ამიტომ ეს გადაცემა ალბათ დაიდება როგორც YouTube-ის ასე ვთქვათ ვებგვერდზე, ასევე Facebook ვებგვერდზე და აიტვირთება ხო ხა ცოტა გვიანი ტვირთება ხოლმე ესე ხო გიორგი ნახე ხო იცი ღამურად გადავიქეცი როცა ლაივი მაქვს იმ საღამოს მე როგორც კი ვასრულებ ვიწერ მე საინტერესო შესაძლებლობები დაადე რა ვიცი რომ ბევრი ხო რაღაცა ისეთი ჭირდება ეფექტური რომ კარგად გავარდეს მაგრამ ამ ბოლო დროს მაინც არ უჭირს გავარდნა Facebook-ზე განსაკუთრებით ზარგია გვერდი YouTube-იც ნენელა უფრო მოიქოქა და მაინც გავარდება ისეთი ამბებია, მაგრამ პატარა მონაკვეთებს რაღაცებს ამოუჭრი. ღამის საათებში ვასწრებ მარტო იმას, რომ თავი და ბოლო მოვაჭრა, იმიტომ რომ პროგრამულად ჯერ ინტერნეტი არ მაქვს ისეთი ჩქარი, რომ რენდერი რასაც ქვია, დამონტაჟებულის მერე უკვე რომ გადატარდეს, მაგას უნდება დიდი დრო და გამთენიას ტვირთავ ხოლმე სოციალებში და მერე ვისვენებ. პასუხისგებლობა, იმიტომ რომ კომენტარებში მთხოვს ხოლმე ხალხი ვაიმე როდის დაიდება და მერიდება ხოლმე და ღამითვე ვაკეთებ ამ მე არ ვიცი უბრალოდ აი უკვე მესამე თუ მეოთხე შეხება არის ჩვენი ხარ ამდენად მოთხოვნად იყოს შენი აუდიტორია. კომენტარებს მე ვადევნებ თვალს და მაგითო გაწუხებ ხოლმე. ვინმეს რამეს ისეც გეუბნებით ხა დიდი გადაცემა გამოგვივიდა დღესაც ხა საიდან დავიწყეთ და სად გავედით ბოლო წუთები ხო მაგრამ თუ ვინმეს ასე ვთქვათ ვცდილობ ხოლმე ყოველთვის რომ რაღაც ისეთი ინფორმაციები მოგაწოდოთ რაც თქვენთვისაც მისაღები იქნება ადეკვატური და ალბათ სამომავლოდაც გამოგვადგება რა და პრობლემების განვითარებასთან ერთად, აი რაც წამოვა ხოლმე წინა პლანზე და იქნება განსახილველი, მე ვეცდებით მე და თეკლარო ჩემებური ანალიზებიც შემოგთავაზოთ და რაღაც საინტერესო, იმიტომ ხა თქვენ ბევრი სხვა ჩემი კოლეგა ანალიტიკოსებიც ყავთ აქ. აი ყობა ვახსენე ბატონი პატა. ხო, და ეხლა რა მინდა გითხრა, რადგან მაგამდე მივედი. ჩვენ ეხლა ფაქტიურად დღევანდელი ლაივის თემები ამოვწურეთ და ეხლა გადავდივართ ისე ზოგად საუბარზე დასასრულისკენ მივდივართ და ამიტომ გეტყვი. ბატონი კობასთან
დაგეგმილი ლაივი რომელიც უნდა გქონდა, ეგეც საფიქრალია. იქეთ კვირაში თუ გექნება თავისუფალი დღე, მაგას პირად შემოგეხმიანები და ამდენი რა ქვია, თემა რა თქმა უნდა ისეთი, რომ კომბინაცია გამოვიდეს ძალიან კარგი. აქ იუმორით ერთმა დაგვიწერა, რომ გიორგი 3-4 გადაცემა ცოტაც და საცოლესაც გაპოვნიეთ. მადლობა ყველას აქტიურობისთვის. ძალიან საინტერესო გამოვიდა გიორგი, რა თქმა უნდა, კომენტარებს მე ვადევნებ თვალს და აქედან გამომდინარე ვიწევ ხოლმე სტუმრებსაც. მე კორცოში არ დავპატიჟებენ. ხო და ჩემო ძვირფასო ადამიანო, ძალიან დიდი მადლობა ესეთი კარგი საღამოსთვის. სმენადი ხარ, ყურებადი ხარ. სიმართლე გითხრა, მართლა მოწონს ხალხს შენი ლაივები, შენი სტუმრობა და ამიტომ გეუბნები ხოლმე მოდითქო. მადლობა, მშვიდობიან საღამოს გისურვებ. დროებით და გმშვიდობებით. აი ხარი კარგად, ნახვამდის. ნახვამდის.